ეს თემა ეძღვნება პლატონის და არისტოტელეს დაპირისპირებას, მაგრამ უფრო ფართოდ ეს თემა ეხება ზოგადად ჩვენს აღქმას სამყაროზე, ჩვენ სამყაროს წარმოდგენას, აი უზოგადეს კოსმოლოგიურ წარმოდგენას სამყაროზე. რას ფიქრობთ სამყაროზე, ჩვენს ადგილზე ამ სამყაროში? ამას შეიძლება დაარქვა მეტაფიზიკა, როგორია ჩვენი, ასე ვთქვათ, ონტოლოგია, ჩვენი წარმოდგენა არსზე და ჩვენს ადგილზე ამ არსში, არსებობაში უზოგადეს წარმოდგენა რა არის. აი ამაზე არის დამოკიდებული დანარჩენი ყველაფერი. ჩვენი ეთიკაც, ერთმანეთთან ურთიერთობაც, ჩვენი პოლიტიკაც, როგორ პოლიტიკას ავაგებთ და ცხოვრება როგორ იგოდინება. ანუ ჩვენი ასე ვთქვათ, სოფხედლობრივი, თუნდაც რელიგიური, იგივეა, რელიგიური შეხედულებები, სოფხედლობრივი უზოგადეს შეხედულებები განსაზღვრავენ ყველაფერს. ერთია რომ შენ ფიქრობდე და უშოთ რომ რეინკარნაცია არსებობს, დაუშვათ რა. და იცი რომ ეს ერთი ისტორიული ცხოვრება ერთი არ არის, იქნება მრავალი. და როგორი ტონუსი იქნება შენი ცხოვრების ასეთ სიტუაციაში? შეიძლება არ იყოს ესეთი ტრაგიზმით სავსე ეს განცდა, როგორც ქრისტიანობაში, რომ ერთადერთ ხელ ცხოვრობ და ერთადერთ ცხოვრებაში უნდა მიაღწიო ყველაფერს. ამიტომ ახ სხვა დაძაბულობის ველი შემოდის ქრისტიანულ აღქმაში, როცა ერთადერთია ცხოვრება. სხვა არის ათეისტის აღქმა, რომელსაც საერთოდ მიაჩნია, რომ ეს ერთადერთი ცხოვრება აღარაფერი აღარ იქნება მერე. იმას სხვანაირი სოფხედვა იქნება და სხვანაირი დამოკიდებულება მოყვასთან, პოლიტიკასთან. ყველაფერს ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ ხარ ვილაპარაკებ პლატონის და არისტოტელეს განსხვავებაზე. ეს ორი ფილოსოფოსი, ნუ ყველაზე დიდი ფილოსოფოსები ხო, ძველი პერსონული ფილოსოფიის, ერთმანეთის ძალიან ახლობლები იყვნენ. 20 წელი იყო არისტოტელე პლატონის მოწაფე. თან ეს არ იყო ისეთ მოწაფე, რომ კვირა შერტილ ხდებოდნენ, ყოველდღე ხდებოდნენ ერთმანეთს, ფაქტობრივად ერთად ცხოვრობდნენ. 20 წელი ასე გაატარეს ერთად ფილოსოფიურ დისკუსიებში. პლატონის სკოლის ადეპტი იყო არისტოტელე. სადაც, ნუ წარმოგიდგენთ, მონასტერში რო იყო, იგივე მონასტერში რო იყოს ბერი დაუშვათ, სადაც წინამძღვარი არის, და ახლა ესეთი ურთიერთობა იყო პლატონსა და არისტოტელეს შორის 20 წელი. და ამის მერე არისტოტელემ თავისი სხვანაირი აზრები განავითარა პლატონისგან განსხვავებული და შეგნებულად დაუპირისპირა პლატონს. ეხლა ეს სხვადასხვა მეტაფიზიკები მიიღეს, სხვადასხვა მეტაფიზიკების შედეგად კი მიიღეს სხვადასხვა ეთიკები და სხვადასხვა პოლიტიკები. ეს რო თქვი მეტაფიზიკა, ეთიკა, პოლიტიკა, ბოლო ეს მეტაფიზიკაც ემსახურება გარკვეული აზრით საბოლოო მიზანი შენი სამყაროს წარმოდგენის, სამყაროს შენი წარმოდგენის არის ის, თუ ჩვენ როგორ ვიქნებით ერთმანეთთან. რა სამყაროზე წარმოდგენაცა გვაქვს, იმის მიხედვით უნდა ავაწყოთ ერთმანეთთან ოპტიმალური ურთიერთობები. ოპტიმალური ურთიერთობების საბოლოო გამოხატულება კი არის პოლიტიკა. ანუ მთელი ეს მეტაფიზიკური აზრები პლატონთან და არისტოტელესთან ემსახურება პოლიტიკას. პოლიტიკა საიდანაა სიტყვა? ხო არ გახსოვთ სიტყვა პოლიტიკა საიდანაა? პოლიტეს საჯარო. პოლიტიკა. პოლიტეს საჯარო, იდიოტეს კერძო. კი, პოლიტეს საჯაროა, კი ბატონო, იდიოტეს კერძო. პოლისი რა არის? ქალაქი. ან ესა ქალაქი როგორ მოაწყოთ? ძალიან კონკრეტულად მიწიერად როგორ მოაწყოთ ქალაქი? ესა ბერძნული ქალაქი, ქალაქ სახელმწიფოები. ეს არ არის ერთიანია ბერძნული სახელმწიფო, არისტოტელე პლატონი არიცნობენ ერთიან ბერძნულ სახელმწიფოს, მათ იციან ქალაქის სახელმწიფოები. ათენი, ლარისა, მეგარა, რა ვიცი, სპარტა, ეს ქალაქის სახელმწიფოები არსებობენ. და მათი აზრით, როგორი უნდა იყოს ოპტიმალური მოწყობა ამ ქალაქის? და სხვადასხვა მეტაფიზიკები იძლევენ სხვადასხვა პასუხს აი ამ კითხვაზე. ანუ ეხლა მე ვილაპარაკებ ამაზე, რომ რა მეტაფიზიკა იყო პლატონთან, რა ხედვა იყო სამყაროზე, რა არის არსი პლატონთან, რა არის არსი არისტოტელესთან, რა ეთიკურ თეორიაზე გაყავს ეს პლატონი და ერთის ხრივ და მეორის ხრივ არისტოტელე. და ამ ეთიკას რა პოლიტიკური საბოლოო მიზანი აქვს? შემდეგ აი ესეთ ამაზე, ამ მეტაფიზიკაზე და ეთიკაზე დაფუძნებულ პოლიტიკას როგორ განსხვავდება ერთმანეთთან და ვიფიქრებთ აი ამაზე. პლატონის და არისტოტელეს შევადარებთ ერთმანეთთან. ეს ფილოსოფიაში არ არის ისე, რომ ვინც შემდგომი არის, მას უკეთესი იდეები აქვს. შეიძლება უბრალოდ ეკამათება, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ პროგრესი ხდება და უახლესი ჯობია უძველესი. თვითონ ტექნიკური პროგრესიც არა, ეს ხანდახან ზოგი კომპიუტერული პროგრამა ძველი ჯობია ახალს და მერე ხდება სპირალურად ხდება განვითარებას, სანამ ახალი მართლა უკეთესი იქნება, შეიძლება რაც რამდენიმე საფეხური გაიაროს ჩავარდნის ამ ახალმა მოდელებმა. მაგრამ საბოლოოდ მაინც პროგრესი არის ამ ტექნოლოგიაში, რაც მომავლის უკეთესია ვიდრე წარსულის. ამიტომაც ის წარსული აღარც ბრუნდება ტექნოლოგიაში. მაგრამ ასე არა ფილოსოფიაში. ფილოსოფია შეიძლება ეს
დღესაც იყოს პლატონისტი, დღესაც იყოს არისტოტელისტი, დღესაც იყოს პლატონის სიმპათიით განწყობილი უფრო პლატონის მიმართ. ამასთან კარიკატურა ნახე ჩემო მეგობარმა ერთმა ბიზანტინოლოგმა დადოს კარიკატურა, ბიზანტი უფრო პლატონურად ორიენტირებული იყო, არ ვიცი ამ ყოველში მისი აზრით და ესთან ნახატია რომ ეს ქალი თანამედროვე ქალიაც კიბეებზე დაუშვებს კაცს და პლატონი არა არისტოტელე უნდა ისქოს ამაზე გამოთვლა. ოღონდ დღესაც შეიძლება იგივე სატკივარები და იგივე კამათები დაიბადოს ამ ვინ პლატონი თუ არისტოტელე. დღეს შეიძლება დაიბადოს კამათები ჰეგელი თუ კანტი დაუშვათ. ანუ ეს აზროვნება ვითარდება, მაგრამ ვიცი განვითარება არის შეიძლება ძველი უარესია ვიდრე ახალი. კამათი კვლავ გრძელდება. ეს კამათი შეუძლებელია სხვანაირად იყოს, იმიტომ რომ ფილოსოფიის ბუნებაში არის კამათი და საუბარი, დიალოგი ღია ბოლოთი, ღია შესაძლებლობებით, ღია ბოლოთი. ბოლოში არ არის კედელი. ბოლო არის ღია ფილოსოფიაში, რატომ? იმიტომ თითოეული ფილოსოფოსი ცდილობს ეს საიდუმლო ამოხსნას, ყოფიერების საიდუმლო. რაც არ უნდა იფიქროს ბევრი, რაც არ უნდა მიაგნოს რაღაც ადეკვატურ ცნობიერებით მოდელებს და თქვას რომ აი ამოხსენი ეს ყოფიერების საიდუმლოებები. ვერცერთ ფილოსოფოსი ალბათ ვერ იტყვის, თუმცა ვინც თქვა იმასაც ხელი მოეცარა და აღმოჩნდა შემდეგ ფილოსოფოსი გამოჩნდა ვინც იტყვის რომ რაღაცა ხინჯი აღმოუჩინენ წინა ფილოსოფოს, მაგალითად ჰეგელს მაგალითად. ჰეგელს მიეჭდა რომ მიაღწია საბოლოო პასუხს, ან კანტს მიეჭდა რომ მიაღწია საბოლოო პასუხს. ოღონდ ფილოსოფიურად რიცი შეცნობა შეგეძლო. და ასეთი ყოველთვის აღმოჩნდებოდა რაღაცა ხინჯი, რაღაცა დაუმთავრებელი. რაც გამოუხატველი კი არა, უხსნელი. ამიტომ ფილოსოფია ღია არის დისკუსიისთვის. არ გეტყვის ფილოსოფოსი, რომ მე ამოვწურე და შენ არა გაგუბლება შემეკამათო. პირიქით, თვითონ ფილოსოფიის ბუნებაშია ის, რომ დადო შენი შელობა ყოველას თვალწინ გამოსაფენად და არგუმენტები წარადგინო, როგორ მიხვედი ამა თუ იმაზრამდე. ანუ ეს ჰერაკლიტური იდეა, რომ ნუ მისმენ მე არამედ უსმინე ლოგოს, ან ჟელობას, ან დისკურს, ან ღია ბოლოსკენ იყავი, შენც იყავი ღია, ნუ ეძებ ავტორიტეტს, ნუ მეძებ მე ჰერაკლიტეს, როგორც ავტორიტეტს, რომელიც გეტყვის აი ესა სამყარო და ამისი გიტარფოზე არის ფიქრო, ჩაიხუტე ეს ჩემი გაგება სამყაროს და კარგად იქნება ყველაფერი. არა, მე გეპატიჟები შენ, რომ მე რაც გითხარი შენ, შეიძლება მართალი იყოს, შეიძლება არ იყოს მართალი, მაგრამ შენ და მე გამათო. თუ რამე აღმოაჩინე, არა სანდო, ანუ არა დაუფუძნებელი. მე მზადავარ ეს მოვისმინე, ამას მოვისმინე. ამიტომ ნუ მისმენ მე უსმინე ლოგოს. ეს დაებედა ბერძნულ ფილოსოფიას და ფილოსოფოსები ასე თავს რაღაცნაირად თავდაბლად არ ვიტყვი, რომ რეალისტურად ალბათ იდაბლებენ, ასე ვთქვათ, რეალისტურად ამბობენ, რომ მე არა ვარ თვითონ ჭეშმარიტება. ხო, მე ვიცი რომ არაფერი არ ვიცი, ამ ეს არის სოკრატე, პლატონის მოწამე მასწავლებელი ამას ამბობდა. ვიცი რომ არაფერი არ ვიცი, ეს არის, რომ მე თვითონ ჭეშმარიტება არა ვარ. ჩემში არის რაღაც დასხივება ჭეშმარიტების, აი დაიმონს ეძახის ამას სოკრატე. მე ხვდები რაღაცა რომ არასწორი არის, მაგრამ სწორი რა არის თვითონ და ამოვწურე ეს სწორი მე თვითონ, ეს მე არა მაქვს ამის პრეტენზია. მე პრეტენზია მაქვს ძიების, მაგრამ არა ის რომ უკვე ვიცი. ამიტომ ფილოსოფია ღია მსჯელობისთვის. როცა არისტოტელე უპირისპირდება პლატონს და ეს ცნობილი გამოთქმა არის, მიაწერენ არისტოტელეს ხო ლათინურად ასე ჟღერს, რომ ამიკუს პლატოს ეტ მაგის ამიკა ვერიტას, ანუ მეგობარია ჩემი პლატონი, მაგრამ უფრო დიდი მეგობარია ჭეშმარიტება. ზუსტად ეს ჰერაკლიტური ტრადიცია, თვითონ პლატონის ტრადიცია არის, იმიტომ პლატონიც ეპატიჟებოდა თავის აკადემიაში, რომ ასეც ეაზროვნა ყველას არისტოტელესავით, რომ კი მე პლატონმა გითხარი ეს ჭეშმარიტებას მიმსგავსებული სიტყვა, ეიკოტოს ლოგოს, ასე ეიკოტოს ლოგოს არის სიტყვა, რომელიც ჭეშმარიტებას გავს, მე ვცდილობ მაქსიმუმს, რომ მივამსგავსო ჭეშმარიტებას, მაგრამ მე თვითონ არა ვარ მოსაწინასწარმეტყველი, რომელმაც მოგიტანე გამოცხადება, რომელსაც კითხვას აღარ უსვამ უკვე. შენ შეგიძლია განმარტო ის, მაგრამ კი მაგ თვითონ მას კითხვას ვეღარ დაუსვა. ვერ იტყვი, რომ აი ეს მაგალითად არაკაცკლა საკამათოა, რატომაც არავკაცკლა დაუშვა და არა, თვითონ ეს არაა საკამათო, მაგრამ ინტერპრეტაციებისთვის კი ბატონო, შენ შეგიძლია გარკვეული ინტერპრეტაციები გააკეთო და გამოიყვანო დასკვნა, რომ დაუშვათ ეს აღნიშნავს, რომ ომის დროს არ შეგიძლია კაცი მოკლა და რაღაცა შეიძლება, მაგრამ თვითონ ეს ფრაზა შეუვალი არის, იმიტომ რომ ეს არ ამბობს მოსე, რომ ეს მე გითხარი ეს არა, ეს ჩემით გითხრა ღმერთმა, ამიტომ შეუვალი არის ღმერთი, რახანა შეუვალია, აუცილებელია. ეს არ არის ფილოსოფიაში. ფილოსოფიაში არის აქსიომატური პოზიციები, მაგალითად
კონტრადიქციის პრინციპი ხო რა არ შეიძლება ერთი და იგივე იყოს და არც იყოს და უშოთ რაღაცა აპრიორული კატეგორიები არის და იმ აპრიორული კატეგორიებს ვსჯელობთ ვაგებ ლოგიკას დიალექტიკა ეს არის დიალექტიკა საუბრობთ ლაპარაკობთ და მივდივართ არ დასკვნებამდე შეიძლება სადღაც დაუშვათ რა შეცდომა და აუცილებლად ამ დასკვნას არასწორად ვიმსჯელოთ ამიტომ ეს ღია არის ყველაფერი როგორ მივედი ამ დასკვნამდე უნდა გამოფინო ყველას წინ აქედან არის დემოკრატიის ბუნებაც აქედან წამოვიდა ფილოსოფია დემოკრატია არსებითად ერთი და იგივე საფუძვლიდან არის ამ ღია მსჯელობის საფუძვლიდან რომ ჩვენ გავუზიაროთ ერთმანეთს აზრები და დავწონოთ და საუკეთესო გამოვიყვანოთ იმის გარანტიის არ ქონით რომ რაც გამოვიყვანით და რაც საუკეთესოდ ჩავთვალეთ არის ზუსტად ემთხვევა ჭეშმარიტება შეიძლება არ ემთხვევოდეს ამიტომ საინტერესოა პლატონის დიალოგებში და პლატონზე ურთულესი დიალოგი აქვს ყველაზე რთული ალბათ თავის დიალოგებში და შეიძლება ყველაზე რთული რაც კი საერთოდ დაწერილა ვერ როგორც ერთმა ჩემმა ბერძენმა მეგობარმა მითხრა პარმენიდე და პარმენიდეში აქვს თავისივე იდეების თეორიის კრიტიკა ანუ ყველაზე მეტი რასაც მიაღწია პლატონმა იდეების თეორია იყო პლატონი ვიცით იდეების თეორიით როცა იყო პლატონი იყო ეგრო იდეების თეორია ამ იდეების თეორიასაც კი კითხვას უსვავს და ისაც კითხვას უსვავს რომ სოკრატე რომელსაც უნდა უპასუხოს ამას ვერ პასუხობს ადეკვატურად ოშოში არის რაღაც აპორიის წინაშე დგას და ვერ გამოხატავს თავის ამ ვერ ამტკიცებს უკვე იდეების თეორიას ისე ომახიანად იმის წინაშე რასაც მას თავაზობს ზენონი და ეს იგივე არგუმენტები მე პლატონის ძინავი გამოიყენა არისტოტელემ ზუსტად პარმენიდეს არგუმენტები რასაც პლატონი თავის თავს უყენებს არისტოტელემ გამოიყენა უკვე პლატონის ძინავი რა არის ხა ეს? ჯერ დავიწყებ მეტაფიზიკიდან, ხო? მეტაფიზიკა ანუ სამყაროზე უზოგადეს შეხედულება სამყაროზე. რა არის პლატონისთვის სამყარო? პლატონი გააორა სამყარო. ანუ თქვა არის იდეალური და არის მატერიალური. მატერიალურს არ იტყვის პლატონი, ეს უფრო ნეოპლატონისტებმა დაარქვეს ამას ჰიულიკე და უშოთ მატერიალური, მაგრამ პლატონს ეს ტერმინი არა პლატონის, ესაა უფრო გრძნობადი და გონიცსაცდომი. გონ ის რასაც გონებით ჩავწდებით, ის რასაც გძნობთ, ხელით შეხებით, თვალით ხედვით. აი ეს მას შეგვიძლია დაარქვა ხანდელი ტერმინი მატერიალური ზემატერიალური, მაგრამ ნუ გამოიყენეთ პლატონის ტერმინები გრძნობადი და ზეგრძნობადი. გონიცსაცდომი. და პლატონის აზრით, გონიცსაცდომი უფრო პრინციპულია, ვიდრე გრძნობადი. გრძნობადი რო შევიცნოთ საერთოდ, ჩვენ ჯერ გონიცსაცდომში უნდა აღმოაჩინოთ რაღაცა სრულყოფილი ფორმები. აი მათემატიკაში მაგალითად, ჩვენ რაცა ცნობიერების სიღრმეში ჩვენ შეგვიძლია აღმოვაჩინოთ მსჯელობაში ლოგიკურ გამომდინარეობებში რაღაც აუცილებლობები ეს მწყობრი აუცილებლობების მთელი სამყარო აი მათემატიკა გეომეტრიაში ვიწყებთ რაღაცა მარტივესი თეორემიდან გადავდივართ რთულ თეორემებს და აღმოვაჩინოთ რომ ეს იმენად გადაჯაჭვულია ერთმანეთთან იმენად საინტერესო და უცნაურ დიდ სამყაროს ვიღებთ სადაც აუცილებლობების სამყაროა, რაც იერარქიების სამყაროა, მარტივები, რთულები, ამ მარტივსის უფრო რთული ეფუძნება და ეს რაღაც ერთიან რაღაც სტრუქტურას შეადგენს. და უცებ მე ვხედავ რომ ეს რაც აღმოაჩინე მე ჩემს ამ აბსტრაქტულ ასე თქვა მსჯელობაში აუცილებელი რეალობაა. უმყარესი რეალობა არ იცვლება. შეიძლება კარმა დაუბეროს და ხე მოგლიჯოს, მაგრამ ასე უნდა კარმა დაუბეროს, ხანძარი აღტყდეს და ვერც დაწვა, ვერც ვერაფერს ვერ უზამ აი ამ აუცილებლობებს. ორჯერ 4-ს და კათედების კვადრატების ჯამი ჰიპოთენუზის კვადრატია. ვერაფერს ვერ მარტო საკუთხეთში ვერაფერს ვერ უზამ. რაც არის, არის ყოველთვის იქნება აც და მარაც უკუნიტი უკუნისამდე და მე ეს შემილია აღმოჩენ აბსტრაქტულ მსჯელობაში. და რო აღმოჩენ ამ წესრიგებს, მე ვიყურები სამყაროში და აი ამ წესრიგების მიხედვით უკვე ვხედავ სამყაროს. სამყაროში ვერაფერს ვერ დავინახავდი მე. რო ეს წესრიგები, წესრიგს სამყაროში გარეთ ვერ დავინახავდი, თუ ეს წესრიგი ჩემში არ იქნებოდა. და მე ამ წესრიგის შუგზე ვხედავ უკვე სამყაროს. გამიგონს რომ ჩემში ამ გონიცსაცდომი, არამატერიალური ამგაგები წესრიგის აღმოჩენა აუცილებელია ჩემს სამყარო დავინახო როგორც მოწესრიგებული. თუ ეს ხანად ქაოსი იქნებოდა. და ვხედავ რომ ის რაც ჩემში, ის რაც სამყაროში ხარვეზიანი, იმიტომ აღვიქვა მას ხარვეზიანად, რომ ჩემს თავში მე მივახციე სრულყოფილის განცდას და აღქმას. ამიტომაც დავინახე სამყარო როგორც ხარვეზიანი. აი, ეს იდეალური ქვია მას, ხო? იდეალური არის ზღრული. ზღრული და ზღრული არ შეიძლება იყოს გამოხატული ობიექტურ, ასე ვთქვათ, ობიექტურ ამ დანახვათ ემპირიულ უფრო, ხო? ემპირიული ქვია მას, აი, გრძნობად რეალობაში ის
ზღრული არ შეიძლება იყოს ასახული თავის ზღრულობაში. მაგალითად, ტარელი და ავთანდილის სიტუაცია რო არის, როცა ავთანდილი მიუხედავად იმისა, რომ ტარელი ასეთ შეურაცხყოფას მიაყენებს და არ დახვდება და თვითონ გაწირავს თავს და მეორეთაც კი გამოიპარება და მეფეს მოკლედ უღალატებს და ჯარს და ყველას და მოდის და არ დახვდება და ასე საშინო დღეში არის ავთანდილი აგინებს კიდე სტარიელს, მაგრამ ამასაც გადალახავს, იმიტომ რომ იმდანაც უყარს თავის მეგობარე წავა და მაინც მოძებნის და მე აჩერებს უსტავლი კადრს და შეხედე მიმოწევ ღმერთსაც, ხოლსა მათებრი არ ვინ შობილა. მათებრი არ ვინ შობილა. ანუ ეს შეიძლება ამას ამბობს. ის კი არა რომ ესენი იშვნენ და ეგეთი სხვა არ შობილა. ის შეიძლება გეუბნება ესეთები არ შობილან საერთოდ. ანუ მე განახებ იდეალს ზღრულობას. არა, აი ზღრულობა ესა შეიძლება არსად ეგეთი რაღაც არ მომხდარა დაუშვათ, უბრალოდ ეგეთი, მაგრამ მე ამ პოემაში განახე ზღრულობა აი მეგობრობის სადამდე უნდა იყოს და რის წინაშე უნდა იყოს შენ მეგობარი სხვასთან. აი ანუ იდეალს აქვს რეალური ძალა, რეალური ონტოლოგიური ძალა აქვს, ვალიდურობა ასე ვთქვა. შენ ეს რეალობა არის რაღაც საშინელი ძალა, რომლითაც შენ ხვდები, რომ შენ ისეთი არ ხარ, ამიტომ ეს საშინელი ძალა გეკაჩება თავისკენ. სინდისის კენჯნის პრინციპია გარკვეული ადრით იდეალი. ასე ვთქვა, თანა იდეა ჩვენში, იდეალური ჩვენში არის სინდისის კენჯნის პრინციპი, იმიტომ რომ მე ხვდები, რომ ეს თანა იდეა რამდენად უფრო დიადია, ვიდრე ის, რაც მე გავაკეთე. ან რასაც მე ფიქრობ. როგორ მე მშურს დაუშვა ცხვისი და რა სამარცხვინოა რა მშურს ცხვისი წარმატება დაუშვა. და ვიცი რომ სხვა ადამიანებს არ შურ და მე ამ ადამიანებს მრცხვენია. და ეს თანა იდეაც მამხელს. და რატო არ მე ასეთი? და ესეთი მომენტია, ანუ იდეალი მაწუხებს მე, აწუხებს და თან მოქმედებს შემზე რომ ისე დავემსგავსო კიდეც მას. ანუ იდეალი არ ხორციელდება დედამიწაზე, მაგრამ ამ მიუხედავად ამისა, მას აქვს ძალიან დიდი ძალა. თქოს ეკაჩება უხილავი ძაფებით ამ ხილულს და ხილული მონაწილეობს ამაში. ანუ ყველაფერი რაც კი სამყარო მონაწილეობს იდეალურში, ხილული მონაწილეობს უხილავში. ესაა პლატონის მთავარი მიგნება, აზრი. და ის ამბობს, რომ ფილოსოფოსი უნდა იყოს ესეთი გაბედული ადამიანი, ვინც შეძლებს დაღწიოს თავი მარტო იმას, რასაც ხედავს, ემპირიულს და ამაღლდეს აი გონით საწდომამდე. ესა ის მისი ეს მედიტაცია გამოქვაბულის ალეგორიაში როგორც აქვს, გაბედოს, გავიდეს ვაშკაცურად აი შუქზე, ზღრულობის შუქზე და იქაურ ზღრულ რაღაც სტრუქტურებთან შეეჩვიოს მათ. ის კი არ როგორ ერთხელ დაინახოს, შეეჩვიოს მათ, რაღაც გაითავისოს, თავისი სულით დაიკრისტალოს ამ ხედვებში და მე ასეთ სულით დაბრუნდეს. და ეს მაგალითი მომწონს, ეს მაგალითი აი წვეთის და ფიფქის, ხო? ის ფილოსოფოს ფიფქი ხდება, წვეთი რომელიც გახდა ფიფქი, დაკრისტალდა იქ და გამოვლინა იმ წვეთში არსებული ზღრული შესაძლებლობები და ჩამოვიდა ფიფქად მერე და წვეთებს უნდა უთხრას, რომ თქვენს ფიფქები ხართ და უნდა გახდეთ აი ის სტრუქტურები გადაიტვიფროთ, თორე დარჩევით ასე წვეთებად. და წვეთი კი არის რაღაცა მტერში ამოგლაგნული რაღაცა, ადგლაზნული ფორმა რაღაცა და არა ეგ არა, შენ ასე რეალური შენ არის ფიფქი ხარ. ამიტომ ფილოსოფიის პოზიციის დანიშნულება ეს ზეგრძნობადი არამატერიალური ამცნოს თავის ამ თანამოქალაქეებს და პოლისში დაბრუნდეს და ქალაქი ააწყოს აი ამ იდეალური ფორმების მიხედვით. ესა პლატონის აზრი, იდეალური ფორმები, ანუ იდეალური იდეები, იდეალური ფორმები რეალობებია პლატონთან. ის რასაც მე ჩავწდი გონებით, ეს მარტო ჩემი გონების პროდუქტი კი არ არის. ჩემი გონებით, ჩემ გონებაში რახან მივახციე მე ზღრულ იდეალურ ფორმას, ეს არ შეიძლება იყოს მოსული აი ამ სამყაროდან და ამ სამყაროში არსად მე არ შემხვედრია ზღრული იდეალური ფორმა. და მე ვცებ შევამჩნია, რომ ჩემში აღმოაჩინე ის, რაც არსად არ მიიღწევა გზნობად სამყაროში. ამიტომ მე უნდა დასკვნა გამოიტანო აქედან, რახან ჩემი სული ამას აგნებს, ეს ჩემი სული კი არა მისი მშობელი. ანუ ჩემი სული დასხივებულია მათით, ესე იგი ჩემი სულის გარდა არის ის სამყარო, რომელსაც ჩემი სული ყველაზე მეტად ეკუთვნის, მაგრამ ის არ დაიყვანება ჩემ სულამდე. მაგრამ ის არის და ჩემი სული გრძნობს მას, ჩემი სული ენათესავება ყველაზე მეტად აი იმ სამყაროს, რომელიც ეს არ არის გრძნობადი სამყარო. ზეგრძნობადი ტრანსცენდენტული შეიძლება დავარქვათ ამას. ეპეკეინა ბერძნულად, იქაური. ანუ იქაური სამყარო არსებობს, ტრანსცენდენტული, რომელიც არ დაიყვანება ხილულზე.
და ეს იქაური იდეების მთელი სამყარო აღმოაჩინა პლატონმა და ის ამბობს ჩვენი მიზანია რაღაცნაირად გავაერთიანოთ იქაური და აქაური ქალაქის დონეზე. ანუ პლატონი არ არის მიღმიერისტი, არ არის ასე ესკაპისტი, რომ გავექცეთ აქაურობას და გადავიხოცოთ იქეთ. მისტიკოსი ესეთი არ არის. ის არის პოლიტიკურად მისტიკოს პოლიტიკოსი. მისტიკა მას ჭირდება პოლიტიკისთვის, რომ იქ დაინახოს და იქ ჩამოიტანოს და ქმედითად დანერგოს, როგორც ვთქვა, რეალიზაცია გააკეთოს ქალაქში ამ იდეალური ფორმების. ამიტომ ფილოსოფოსი არის რისკის ქვეშ. ის დაბრუნდება და მას აუცილებლად შეიძლება. და ისეთ რაღაცებს დაანახოს თავის თანამოქალაქეებს, რაც მათთვის არ არის კომფორტული. და ამბობს, რომ მას დასცინებენ ჯერ, მერე აწამებენ კიდე ჯვარსაცავენ, ამასაც კი ამბობს სახელმწიფოში. ეს უნდა აიტაროს, ანუ ფილოსოფოსს აქვს სოციოპოლიტიკური დანიშნულება. ეხლა ეს ანუ ტრანსცენდენტული იდეები ვთქვი. იდეებს, ტრანსცენდენტულ იდეებს აქვთ ეპისტემოლოგიური უპირატესობა, ანუ ცნობიერებითი, ხო, შემეცნებითი უპირატესობა. მე ჯერ ეს უნდა ვიცოდე სრულყოფილი ფორმები, რომ საერთოდ რამე დავინახო, როგორც სტრუქტურა, როგორც არასრულყოფილი სტრუქტურა, არასრულყოფილი ფორმა. ეს ჯერ მე უნდა აღმოაჩინო აქ სრულყოფილი. ანუ ეს აქ ეპისტემოლოგიური შემეცნებითი უპირატესობა აქვს სრულყოფილს, არასრულყოფილთან. მაგრამ ამ დროს ონტოლოგიური უპირატესობაც აქვს. პლატონის აზრით ეს იქაური იდეები უფრო ნამდვილ რეალობას შეიცავენ თავისთავში, იმიტომ რაც უცვლელია, ისაა ნამდვილი, ისაა შემეცნების საგანი, ნაღდისაგანი, უცვლელი და თუ მას შეაწებებ შენ სულს და მათ შეიყვარებ ამ უცვლელ იდეალებს, მაშინ შენ არ გაწმილდები. გაგაწმილებს წარმავალი და ის რაც წარუვალი არ გაგაწმილებს. და შენი ურთიერთობა წარუვალთანაც უნდა დაამყაროთ, წარმავალთანაც უნდა დაამყაროთ წარუვალთან შენ დაკავშირების შედეგად. შენ თუ წარუვალთან სწორი ურთიერთობა გადა, ეს ურთიერთობა პლატონთან არის ეროსის ურთიერთობა, სიყვარულის ურთიერთობა. ფილოსოფოსი არის, ვისაც ტრფიალებით უყვარს ჭეშმარიტება. ჭეშმარიტება არის ონტოს ონ, ნამდვილად ნამდვილი. ნამდვილად ნამდვილი არის იდეალური ფორმა. აი შენ თუ შეიყვარებ ამ იდეალურ ფორმებს, აი ესეთი ფილოსოფიური მიჯნურობით რუსავლიდან სამოს, ხო? თქვა მიჯნურობა პირველი და ტომი გვარტაზენა და ესა, ანუ პირველი მიჯნურობა, პირველი ყველაზე ამაღლებული სუბლიმური მიჯნურობა არის ენათესავება, არის ტომი, ანუ ნათესავი გვარტაზენათა ზეციური იდეებს, გვარტაზენანი ზეციური იდეები არის. პირველი მიჯნურობა ყველაზე ამაღლებული არის, რომ სულს ენატრება სრულყოფილებები და ესეთი სული არის ჯანსაღის სული. მაშინ ის ყველაფერ დანარჩენს მოაწესრიგებს თავის ცხოვრებაში სწორედ. მას შეიძლება მეგობარიც ყავდეს, ოჯახიც ყავდეს, ყველაფერი სიმძრეც ჰქონდეს, მაგრამ ეს არაფერი მასზე არ იბატონებს. ანუ ყველაზე მნიშვნელოვანი მისთვის ჭეშმარიტების წინაშე დგომა იქნება. ეს დაძაბულობის ველში არის, ნეტარ დაძაბულობის ველში ჭეშმარიტებასთან. სწორი ურთიერთობა აქვს მასთან. ციტადელი მისი სულის არ არის დაზიანებული. აი ეს ხედვა არისტოტელემ შეცვალა. აი ძალიან საინტერესოა. აი რადიკალური განსხვავება არისტოტელეს და პლატონის ხედვებში აქ, მაგრამ რაღაც მსგავსებებიც არის ამავე დროს. ეხლა ამაზე ვილაპარაკებ. ბალანსი რეალური და ფსიქოლოგიური სიყვარული. ბატონო, ძალიან გამომშვალებულია, ძალიან მიწეულია დედამიწური ძნობა სიყვარული დაკავშირებული პირველი ნაბიჯის თემასთან და იმას აღიარებს, რომ სოდაზებულობაში და ხო. ანუ დაკრიბლად ახსნე, ესე იგი ძალიან ხო, ყველას აქვს განუცდია, განიცდის და გადის. ძალიან მარტივად შეიძლება აი ამაზე ფიქრი მაგალითად დაუშვათ, ადამიანი არის მევიოლინე, ხო, დაუშვათ და იცის, რომ აი ერთი 8 საათი უნდა იმუშაოს დღეში, რომ ძალიან დიდი მევიოლინე იყოს, მაგრამ ვერ მუშაობს, 4 საათი მუშაობს, მაგრამ გზნობს ამას, რომ ვერ არის ისეთი, მაგრამ თანდათანობით ვითარდება იქეთგან, ხან 15 წუთს მოვატებს, ხან მეც და ხედავს, რომ უკვე უფრო მეტი და მეტი შეუძლია რაღაცა, უფრო მონაწილეობს დაძაბულობის ველში, იდეალური დაუშვათ მევიოლინესი ან რაღაც. ამ დაგვარ. ესაც ინსტაგრამზე, რომელიც ძალიან აფიშირებული 99% ჩვენს ყურადღებას აცილებს, არის 4-5 პუნქტი, მაგრამ რაღაცები პატარტი გავწოვილი და ვიოლინოსთან თუ დააკავშირებ ამ ყველაფერს, ის რაც ხდება, ანუ ესე იგი დაკავება დროის რაღაცაში გაკეთება, გასაცემად თუ შიგნით შესაძლებლად საჭიროა. არის რასაც ესე იგი თუნდაც მაგეზეებს არ იზახე და ხალხი თოგზე ერთ ჩამოგდებული გაზეთ. ხო, ამ შემთხვევაში ვამბობთ, ეს უნდა ძალდატანება კი არ არის თან პლატონის ეს მსგავს დამსგავსებას არ ვიცი, ეს პლატონის
ბატონი დამსგავსება სადაც ეს არისტოტელეს სიტყვა უფრო მიმესისი, მაგრამ ბატონი ეს ტრფიალება, ეს შენი საქმიანობა, შენი ეს ძალისხმა უნდა იყოს ტრფიალების კონტექსში. ეს ინტელექტუალური ტრფიალება გონით ახარ იქ. და იმასაც ამბობს აი სიმპოზიუმში პლატონი, რომ შენ საფეხურებრივად მაღლდები, იწყებ უფრო დაბალი ხილული ფორმებიდან, ადიხარ უფრო ზოგად ფორმებამდე და მერე თვითონ სილამაზის ფორმას შეხედავ და მერე იბადები ამ სილამაზის, ბადებ შენში ამ სილამაზის ფორმას. თუნდაც ეცდავდები, თუნდაც ქიმიური, ბიოქიმიური თუ რამდენიმე ცნებაც არის, რასაც ესე ძალიან კაცრად შეისწავლის. აი ამ განცდებით, რომ შენ თუნდაც დედამიწის ყველა შერასასრული პოზიტიური განცდა ერთიანად მიიღო, ის სილამაზე, რაც რეალურად დროებით გაჩერებული შეყვარდა, თუმცა მაგის თანმას ეძახება არის. ეს ყველაფერი ამას რა უხსნა, ეს არის სასწაულში. ჩემ ამ ხო დავხარე ძალასთან გზებს რა გამოიყენებ და როგორ მიხვალ იმზაზე, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და აი ეს შემოიფარგლება 4-5 პუნქტით რა ვთქვი, აი თუნდაც ინსტაგრამი, ეს ძალიან ბანალური ხო ისე. მეც მიყვარს ფენიერი ლავაზი თანახმა ეს ერთობი. იქ დავბრუნდებით ამას. უბრალოდ აღარ არ მოუწყდეთ მთავარ თემას, უბრალოდ დაპირისპირებით და გავაკეთოთ არისტოტელეს. აი რაში უპირისპირდება არისტოტელე? არისტოტელე ფიქრობს, რომ აი ესეთი აბსტრაქტული ფორმები არ არსებობს. ასეთი აბსტრაქტული ფორმები თავის რეალური არ არის, ანუ რეალური პლატონის ისა ნამდვილი რეალობა, ონტოსო ნამდვილად ნამდვილი ის არის. ერთ-ერთი შემეცნების საგანი ის არის. არისტოტელე აუქმებს იმას, ეგეთი ფორმები არ არის არისტოტელესთან და არისტოტელე ამბობს, რომ ნამდვილად ნამდვილი არის აი კონკრეტული საგანი, კონკრეტული არსი. არსი მისთვის, პლატონის არსი არის, დავუშვათ, ჟირაფის არსი არის ჟირაფობის იდეა. და არისტოტელე ჟირაფის არსი არის კონკრეტული აი ჟირაფი, რომელსაც ახლა ვხედავ ზოოპარკში მაგალითად, ან სადმე დარბის. აი ის არის არსი არისტოტელესთან. ტოდეტი ეინაი ასეთ ამბობს, ის რომელიც იყო არსი, რაც ამდეგვარი ტოდეტი, რაც კონკრეტული არსი, ტოდეტი, რაც კონკრეტული არსი, ეს კონკრეტული არსი, კონკრეტული ყოფიერება. ანუ ეს არისტოტელეს მიაჩნია, რომ პლატონი ფაქტიურად აუფასურებს ამ ქვეყნიურ სამყაროს მასში თავისი ამხედვით და ამას თავისი გამდინარობებიც ექნება. პლატონთან გამოდის ასეთი რაღაცა, თო ტრამპლინივით გამოდის მაშინ, მთელი ეს სამყარო არის ტრამპლინი, ხილული სამყარო, მე უხილავ ფორმებამდე ავმაღლდება. არის ხიფათი აქ, რომ მე რაში მჭირდება მაშინ ეს სამყარო საერთოდ? გაუფასურებულია მაშინ ეს სამყარო. იქა პლატონთან არის ამაზე ლაპარაკი პრინციპში, იმიტომ რომ ის ამბობს, რომ რატომ და დაბრუნდეს საერთოდ ფილოსოფოსი ქალაქში? დარჩეს რა იქ იდეების სამყაროში, ხო ნეტარებს იმ ჭრეტაში. რატომ და დაბრუნდეს? და ამბობს პლატონი, რომ განაცხადა ეგეთი, რომ იმიტომ უნდა დაბრუნდეს, რომ ქალაქმა მისცა მას იქ ამაღლების საშუალება, განათლება და რაღაც ასე. სხვა ქვეყნებშიო, თუ ფილოსოფოსი თვითონ ამაღლდებაო იმ იდეების ჭრეტამდეო, ქალაქის განათლების სისტემის გარეშეო, მაშინ პრინციპში მას აქვს უფლება იქვე დარჩეს და არაფერი სოციოპოლიტიკური როლი არ ითამაშოს, მაგრამ ჩვენთან ასე იქნებაო, რომ ქალაქი თვითონ გაზრდის ასეთ ფილოსოფოს და მას ვალდებულება ექნება, რომ დაუბრუნოს კიდეც ქალაქს ეს თავისი მჭრეტელობა იმ იდეური ფორმების. და არისტოტელე ამბობს, რომ ეს სახიფათო არის, იმიტომ რომ შეიძლება საერთოდ ესენა იდეალური ფორმების ლოგიკა ადამიანი გახადოს სრულიად ინერტული სოციოპოლიტიკური ვითარებისთვის. ანუ არისტოტელეს პლატონის ეს პლატონის მეტაფიზიკა, ეს ტრანსცენდენტული ფორმების იდეა, რომელსაც სული იმეცნებს, შეიძლება იყოს ძალიან სახიფათო ქალაქის ცხოვრებისთვის. ანუ დაბადოს არასწორი მოქალაქეები, ვინც შეიძლება ინერტული და პასიური აღმოჩნდეს. ერთ-ერთი მიზეზი შეიძლება, რატომაც არისტოტელე ახალ მეტაფიზიკას იგონებს არ ვამბობ, რომ თხზავს, მიდის ახალ მეტაფიზიკამდე, მას მიაჩნია ეს სწორი, უფრო სწორ მეტაფიზიკას მიაგნო, რადგან პლატონის მეტაფიზიკა არ იძლევა კარგ სოციოპოლიტიკურ პასუხს და შედეგს. ესე იგი, რაღაც არასწორია მის მეტაფიზიკაში. ამიტომ არისტოტელე აუქმებს პლატონის იდეალურ სამყაროს და ამას რა არის, ეგეთი იდეები არ არსებობენ, არსებობს კონკრეტული არსი. აი კონკრეტული ცხენი, ბუცეფალი, იმის ალექსანდრე მაკედონელის ცხენი მაგალითად, ხო? არისტოტელე იყო ალექსანდრე მაკედონელის ტუტორი მრავალი წელი. დაიქირავა ფილიპე მეორე მაკედონელმა და მის პირადი მასწავლებელი იყო ალექსანდრე მაკედონელის. ამიტომ თქვი ბუცეფალი, ხო? აი კონკრეტული ის ცხენი არის ნამდვილი არსი. და რაღა ეს იდეები რაღა არის? იდეები რა, ზოგადობები რაღა არის? ზოგადობები პლატონთან არის თვითონ
ნამდვილი არც ეს ზოგადობა უნივერსალია. მაგრამ არისტოტელეს ან უნივერსალია რეალობა, კი ბატონო. ჩვენ რომ ამბობთ ცხენები, ჟირაფები, ძაღლები, კატები, რაღაცა ეს მოლუსკები, ესენი, სწორია ეს კლასიფიკაციის სისტემა, სწორია. ჩვენი კლასიფიკაციის სისტემა ამ შემთხვევაში ის კი არა შემთხვევითი და არბიტრალური, ასე ვთქვათ, კაპრიზული, როგორც მინდა ისე. მე ხო შემიძლია და მრავალი კატეგორიზაციის სისტემა გავაკეთო, დაუშვათ ცხენი კი არ თქვა მორბენალი ყავისფრობა და მორბენალ ყავისფრობაში შევიდა ცხენები, ძაღლებიც, რაღაცა კატებიც, რაღაცები, არ ვიცი და მორბენალი რობოტებიც ყავისფრად შეღებილი, არ ვიცი. მე ამას არ ვაკეთებ, მე ამბობ ცხოველების ასე კლასიფიკაციას ვაკეთებ. სწორი ამას რო ვაკეთებ არისტოტელე ამას, იმიტომ რომ მე აღმოაჩინე იდეა, ნამდვილი იდეა, რომ აი ეს ბევრი ძაღლი, რომ ბევრ ძაღლში ის საერთო არის. ამიტომ ეს უსია, მათი მეორე უსიას ეძახის ამას. ნა პირველი უსია, პირველი არსი არის კონკრეტული ძაღლი, კონკრეტული ცხენი, მაგრამ მეორე უსია არის ის, რაც ამ ცხენს იმ ცხენთან აერთიანებს. აი მეორადად ვფიქრობ უკვე ცხენის იდეაზე, ცხენის ფუნქციაზე, ფუნქციონალობაზე, რაც ერთნაირი აქვს ყველა ცხენს. და ეს რეალური არის, ამიტომ მე ცხენი დავარქვი ამას. და სწორედ ცხენი. ეს ცხენობის იდეა არსებობს რეალურად, მაგრამ არსებობს ყოველ კონკრეტულ ცხენში და არსად გარეთ. გარეთ არა, მე რო იდეაზე ვლაპარაკობ, მე ვლაპარაკობ ყოველთვის ყოველ კონკრეტულ მატერიალურ არსში ჩადებულ ამ იდეაზე. არსში მყოფ ამ იდეაზე და არა მის გარეთ. ამიტომ ამას არისტოტელე თავისი ახალი სახელიც კი მოუგონა, მორფე, არა ეიდოს იდეა, როგორც პლატონთან, მორფე. მორფე არის იდეა, მორფე არის აბსოლუტურად განსხვავებული პლატონის იდეისაგან იმითი, რომ ესა არა ტრანსცენდენტული, არა მიღმიერი, არა ეპეკეინა, არა აქაური. ამ ყოველ კონკრეტულ არში იმანენტური, ასე ქვია ამას ფილოსოფიაში, ხო, ტრანსცენდენტური იმანენტურია, ორი საპირისპირო ტერმინია. და ეს იდეა, ეს მორფეები არის დინამიური პრინციპი თითოეულ არში. არც ვერ განვითარა პოტენცია აქტუალობის სადაც თეორია. ანუ შენში ეს იდეა, ეს მორფე არის აქტუალიზაციის პრინციპი შენი პოტენციალობის. ენტელექია, შენში არის ენტელექია, ანუ შენ ენტელექია ნიშნავს ტელოსა დანიშნულება, ენტელეხეი არის მე მაქვს ჩემში ჩემი დანიშნულების პრინციპი, რომელიც მომოქმედებს მე. ამიტომ მე ვარ ენტელექეიაში. მე თუ არ დავუშვათ სპორტსმენი, მე შევხედე, არ ფეხბურთელი ვარ მაგალითად, შევხედე როგორ თამაშობს მესი და ჩემში გაჩნდა შინაგანი ფორმა, რომ მე ეს მორფე რომ დავემსგავსო მესის და ეს ჩემი შინაგანი ფორმა, რომელიც ჩაისახა ჩემში მესის ყურებით, აქტუალიზირებული უკვე სპორტსმენი, არა? აი ეს ჩაისახა ჩემში ეს ფორმა და მე ეს მაიძულებს, რომ ვიარო სისტემატურად ყოველდღე ვარჯიშზე. და ვაკეთო ეს ფინტები, ვცადო ყოველ შემთხვევაში და მე გავიდე შეჯიბრებაც ვითამაშო და ნელა დავემსგავსო მესის. რამდენად შეგვიძლია ეს სხვა საკითხია, მაგრამ ეს ჩემში ეს აქტიური პრინციპია, ჩემში რომელიც გამოწურავს ჩემგან მესის, გამოწურავს ჩემგან პროფესიონალ ფეხბურთელს. ანუ არისტოტელესთან ეს ჩემი შინაგანი პოტენციალი უნდა განავითაროს ამ მორფემ, რომელიც ჩემშია ჩადებული, როგორც ეს დინამიური შინაგანი ფორმა. მაგრამ საინტერესო, ძალიან საინტერესო რაღაცა არის, იმიტომ რომ ეს თვითონ შინაგანი ფორმა სრულყოფილია. აი ძალიან ჩემთვის ეს კარგად ვერ ხედავ ამას, იმიტომ რომ ჩემი შინაგანი ფორმა თუ გაჩნდა ჩემში, მაგრამ ეს ფორმაც თვითონ ხო გარედან უნდა მოვიდეს ჩემგან, ესე გარეთ უნდა იყოს მაინც, ხო? იმიტომ რომ მე ხო მესი უნდა დავინახო ტელევიზორში, როგორ თამაშობდა ან რაღაც. ანუ უკვე რეალურად ის უნდა არსებობდეს სამყაროში, რომ იმან ჩემი დამუხტვა გამოიწვიოს. მე უნდა დავიმუხტო იმითი, რაც უკვე აქტუალიზებულია. თუ არ და ვერ დავიმუხტები, არანაირი მოფამფალებული ვიქნები და არანაირი განვითარების პრინციპი ჩემივე თავში არ მექნება. რომ ჩემივე თავში მე რაღაცნაირად ცეცხლი წავკიდო და მესი გავაჩინო. არა, მე უნდა დავინახო რეალური მესი, ფიზიკური, მატერიალური მესი უნდა დავინახო, რომ ჩემში ეს აიმთოს. ისე როგორც შობელი აუცილებელია ბავშვისთვის, რომ ის ზასრული გახდეს, ხო? ბიჭი რო გახდეს კაცი, უნდა იყოს უკვე კაცი, მის ცხოვრებაში ვიღაც мама უნდა იყოს, ვიღაცა, ავისი დიდი ადამიანი, ვინმე, ვინც აი ამ ბიჭისგან გამოთლის კაცს,
ან მან უნდა თუნდაც ფილმებს უყურო, სადაც ხედავს აი კაცები როგორ იქცევიან, მაგრამ მან უნდა მატერიალურად ნახოს ეს. ან რაღაცა უნდა იყოს გარედან, რაც შენში ამოქმედებს ამ მორფეს, ესე იგი შენში ეს მორფე თავისთავად აქტუალიზირებული, როგორც ჩანს არ არის. მაინც რაღაცა გარე აქტუალიზირებულმა უკვე უნდა მისცეს მას ბიძგი, რომ დამოხტოს და განავითაროს ის. ხო, მაგას უნდა. მოდელი მატერიალური არის და შენ გარეთ არის გარკვეული აზრი, შენ გარეთ არის. ან შენშიც არის პოტენციურად ეს მორფე, რომელიც აი მგარე მოქმედებით აენთება. და პლატონი ეტყოდა ალბათ, რომ მესიც საერთოდ არ არის როყოფილი, შეიძლება სხვანაირად მერი. არა, ეს ვასაკითხე, მე ხო, პლატონი ეტყოდა, რომ პლატონი მართალია ეტყოდა, რომ მესი არ არის საჭირო. მესი არის ერთ-ერთი არქი შენთვის, რომ დაგენახა იდეალური და შენ სულში ჩაღრმავებით, შეგეძლო ამაღლებულიყავ იდეალურამდე. ის იდეალური დასხივა მიიღო ტრანსცენდენტული მესისგან. ტრანსცენდენტული მესიც მონაწილეობს ტრანსცენდენტურ იდეაში, რომელზეც შენ შეგიძლია ქონდეს გასვლა. ა შეიძლება მესის გარეშეც. არის უბრალოდ მესის გარეში ვერსად ვერ გახვალ. კონკრეტული ფეგურთელი თუ არა გყავს, ვერანაირად ვერ მიხვალ იმ იდეამდე. პრაგმატული ხო ამგაგებით კი, რომ ის ამბობს, რომ პლატონი არარეალიზებად რაღაცას ამბობს. და მე ვრეალიზებად რაღაცას, რომ აქტუალობას მოყავს პოტენციური აქტუალობაში და მე შენ თვითონ რომ მოხვედი აქტუალობაში, შენ ხდები ის, რამაც მოგიყვანა შენ აქტუალობაში. და მე თვითონაც ხდები უკვე ბიძგი სხვებისთვის. როგორ არის სადაც რეკლამაში ნახე სპორტსმენების აკადემიის რეკლამაში get inspired to inspire. ანუ შთაგონდი, რომ შთააგონო. რაც ამდაგვარ აი ესეთი თუნდ ესეთი დამოკიდებულება იწვევს სულ სხვანაირ ფსიქოლოგიასაც, ეს სულის თეორიასაც, პლატონთან და არისტოტელესთან. აი პლატონთან სული არის მარადისობის ნაწილი, აი იდეალური სამყაროს ნაწილი და სხეულისგან სრულიად განსხვავებული ბუნების არის. ანუ სული არ არის აუცილებლად სხეულში დასაადგილებელი. სული შეიძლება განიხილო როგორც სხეულისგან დამოუკიდებელი სუბსტანცია. სხეული მოკვდავია და პლატონის არის სული უკვდავია და მოკვდავი და უკვდავი განსხვავებული სუბსტანციებია. სხვადასხვა რაღაცაა. ანუ პლატონი ორობითად ხედავს ჩვენ სულს და ჩვენ სხეულს. რამდენიმე კიცება მოყავს, რომ სული უკვდავი არის. შემეცნებითი ერთი დასკვნა აქვს, რომ აი სულმა ყველაფერი იცის და საიდან იცის თუ მანამდე არ იცოდა. მაგალითად, მონა მიცის რაღაც გეომეტრიული პრინციპები, დაყოფის, ტოლობის რაღაცა და საიდან არ უსწავლია ეს პრინციპები. ესე იგი, სულს თან დაყვება ეს და როგორ დაყვება თან? პლატონის აზრით, თან დაყვება ეს ის კი არ არის, რომ თავისთავად გაჩნდა რაღაცა არარსებული და მე უცებ გაუჩნდა ეს საიდანაც ეს ცოდნები თან დაყოლილი. არა, ეს მანამდეც უნდა ქონოდა მას და ყოველთვის უნდა ქონოდა. ესე იგი, სული მარადიულია. პლატონთან მარადისობა არ ამარტო წინ როგორც ქრისტიანობაშია, რომ შენ გაჩდი და წინ ხარ მე უსასრულო. და პლატონთან უკანაც უსასრულო იყავი, მანამდე უსასრულო იყავი, წინაც ან სული არსებითად უსასრულო არის. ღვთიურია თავისთავად. პლატონის ხედვაში. და მე დრო უკვდავია სული, იქიდანაც აქვს, რომ აი თვითმოძრავი არის, თავისთავის ამოძრავების პრინციპია სული. სხვა ყველაფერს სხვა ამოძრავებს და ის რაც თავისთავის ამოძრავება შეუძლია, ის უკვდავი უნდა იყოს პლატონთან. და სულ შეუძლია თავისთავად ამოძრავოს, მაგრამ ბეჯითად ისწავლოს, ან ნაკლებად ბეჯითად კონცენტრირდეს, არ კონცენტრირდეს, რა, ჩემი თავის ამოძრავება შემილია. ესე იგი, რაც თვით ამოძრავების პრინციპია, ის უკვდავია პლატონთან. სხვა დასკვნებიც აქვს, აღარ წავალ შორს, რამდენიმე დასკვნა პლატონს, რომ სული უკვდავია და სხეულზე არ დაიყვანება. ამიტომ პლატონს ინკარნაციის ჯეროდა. პლატონს ზოგ ადგილას აქვს, რომ ცხოველებში, ადამიანის სული ცხოველებში ინკარნაციადაც კი ლაპარაკობს ტიმეოსში, მაგალითად, და სახელმწიფოში პრინციპში, რომ ხანდახან ფიქრობ, რომ ცოტა ირონიით ლაპარაკობს ამაზე, რომ შეიძლება პოსტფაქტუმ ამბობთ, რომ ირონიით ამბობს, მაგრამ ძალიან სასაცილო ჯღერს ზოგი რაღაც. აი ყველაზე ბრიყვი ადამიანებიო თევზებათი ბადებიანო შენაკ ცხოვრებაში, ან თევზი ყველაზე ბრიყვი ცხოველი არის. რაც ეგეთი რაღაცა. მაგალითად, ან ბეჯითი ადამიანები, ვინც
ვეჯიტობენ, მაგრამ არა ინტელექტუალურად ვეჯიტობენ, მარტო ჩვეულებით ასრულებენ რაღაც კარგ საქმეებს. შემდეგ ცხოვრებაში შეიძლებაობენ ფუტკრებად. იმ ფუტკრებს ეგ ვეჯიტად სკებს აკეთებენ რაღაცა, მაგრამ ხანდახან ცოტა ისეთია, შეიძლება ვიფიქრო სიმბოლურად ლაპარაკობ, სიმბოლური ენით და ცოტა ირონიით, ვიდრე რეალურად. ამიტომ შემდგომ ინტერპრეტატორებს, ან ნეოპლატონიკოსებს ქონდათ ეგეთი იდეა, რომ პლატონი არ ლაპარაკობს არასდროს ცხოველში გარდასახვაზე, ლაპარაკობს ადამიანის ადამიანში განსახვაზე ყოველთვის. ნუ ადამიანის სული განსხვავებულია ცხოველის სულისაგან. ნუ რეინკარნაციის ჯერა რა თქმა უნდა პლატონს და ეს სოკრატესთანაც ესე არის, სოკრატესთან აი ფედონში მაგალითად ცხადად ამბობს ამ რეინკარნაციის თეორიაზე. ანუ სულები წინ ტრიალებენ, წრებრუნვის ლოგიკაა პლატონთან. არისტოტელე კი ამბობს, რომ რახან არისტოტელესა და არ არსებობს ტრანსცენდენტული ფორმა და არის მარტო ენტელექიები, ენტელექიები არის ჩვენი იმანენტური ფორმები, მორფე. თუ რახან მარტო ენტელექიებია და უცებ ამბობს რაღაცას, სული არის სხეულის ენტელექია. რა გამოდის მაშინ? სული არის სხეულის ენტელექია, ანუ სხეულის ფორმა არის სული, სხეულის ენტელექია, სხეულის ფუნქციობაა სული. ანუ სხეული რომელიც არ ფუნქციონირებს, უსულო სხეულია, ხო? ანუ სხეული ამოქმედებული სხეული არის სულიერი სხეული. ანუ სული არის სხეულის ფუნქციაში ყოფნა. და რა არის მაგალითად, თვალი თავისთავად არაფერი არ არის, თვალის ენტელექია რა არის? ხედვა. ანუ თვალი ხედვა არის, ხო? ყურის ენტელექია რა არის? სმენა. შეგრძნების ენტელექია არის შეხების გზნობა და ეს ყველაფერი, ხო? ანუ სული არის აი სხეულის ენტელექია. სხეულის სრულყოფა, სხეულის სრულყოფაში ყოფნა, გამოვლენა თავის ფუნქციების. და რა გამოდის მაშინ? სხეული თუ კვდება, სულს რა უნდა მოდიოდეს ამ შემთხვევაში? მოკვდეს უნდა სული, იმიტომ რომ სული სხეულის ენტელექიის გარშე არ არსებობს. ანუ პლატონთან სხვა ფსიქოლოგია, არისტოტელესთან სხვა ფსიქოლოგია. პლატონთან სული არის უკვდავი, მარადიული, არისტოტელესთან სული არის მოკვდავი. და საკითხი არის ახლა პიროვნული უკვდავების საკითხი გამოდის, ხო? პლატონა შეიძლება ელაპარაკო ადამიანის პიროვნულ უკვდავებაზე. პიროვნება სიტყვა არ აქვს პლატონს, მაგრამ გარკვეულ უკვდავებაზე ადამიანის, გარკვეულ განცდაზე, რომ სიკვდილი არ არის ტრაგედია, სიკვდილი არის პირიქით რაღაცა სასურველი. როგორც სოკრატე ამბობს, რომ სოკრატესთვის რაღაც იყოს იქ გადასვლა უკეთესი არის. ფედონში ასე ამბობს, ყოველ შემთხვევაში იყოს აი რომ დააკვირდე ისეთ რაღაცებს შეეჩვიო აქ დაუშვათ, მაგრამ წიგნის კითხვას. აგიტომაც გაიქცა არისტოტელე და ემან თავი მოიკლა. ხო, საინტერესო შეიძლება რაღაც მიზეზი იყოს ამაში. რაღაც ამაში ერიოს, ხო? აი წარმოიდგინე, შენ სახელმწიფოში იყოს ერთი პატარა ბიბლიოთეკა. მარტო. თავისი 100 წიგნი და შენი ყველაზე კარგი მომენტი შენ ცხოვრებაში იყოს, რომ შეიყუჟო ამ ბიბლიოთეკაში და წიგნები იკითხო. მაგრამ იცი რომ შენ შეიძლება მალე გადაგიყვანო იმ სახელმწიფოში, სადაც არის უზარმაზარი ბიბლიოთეკა, 100 წიგნი, მილიონობით წიგნი სადაც არის და მთელი არავინ არ დაგაძალებს სხვა რამე საქმე, შეიძლება იარო ამ თაროებს შორის და იკითხო რამდენის გინდა, როგორც გინდა და მოკლედ გაიხარო. აი ესე არის სოკრატეს დაახლოებით, რომ აქ ისეთ რაღაცებს შევეჩვი ამ სამყაროში, რომ იქით სამყაროში გადავდივარ, ის რასაც აქ შევეჩვია მცირედ, იქ გაცილებით მეტად და მეტად მექნება. ესეთი განწყობა აქვს. და არისტოტელეს ეს განწყობა არ არის. იქ ვკვდები. ან ერთადერთი რაღაცა არისტოტელეს რაც შეიძლება ჩვენში უკვდავი იყოს, ამბობს დეანიმაში, სულის შესახებ თავის დოქტრინაში, არის აზროვნება, გონება. რატო? იმიტომ რომ მისი აზრით ყველა სული არის სხეულის ენტელექია, თვალის ენტელექია არის ხედვა, ყურის ენტელექია სმენა. შეიძლება რომ გავზარდოთ ამ მტკიცებს იმას, რომ სული მოკვდავია, ხო? რომ გავზარდოთ ინტენსიობა მაგალითად ხედვის. აი ხედავ დაუშვათ, სიმრალეში ცუდად ხედავ, ბინდმუნში უკეთესად დაუშვათ, ხო? სიმრალეში ვერ ხედავ, ბინდმუნში უკეთესად ხედავ. მე განათებულში ძალიან კარგი, გაჩახჩახებულში მთლად კარგად ხედავ, მაგრამ კიდე უფრო მაგარა რომ გამიჩახჩახო, უკვე მე მიზიანდება თვითონ რეცეპტორები ხედვის. და უკვე მზეს რო შემახედო დიდხანს, მე იმენად დამიზიანდება რეცეპტორები, ვერაფერს აღარ დავინახავ. ამიტომ თვითონ სხეული გამინადგურდება და რახან სხეული გამინადგურდება, სულის ფუნქცია ნადგურდება და უკვე აღარ ხედავ. ანუ სულის ეს ენტელექიაც ნადგურდება, როცა ის რისი ენტელექიაც ის უნდა იყოს, ის აღარ არის. ის განადგურებული. ისე როგორც გემის საყვარი რო ჩამყვირო, membrana გამისკდება და უკვე ვერაფერს აღარ გავიგებ. ანუ ინტენსიობის გაზრდა მინადგურებს თვითონ იმ სხეულს,
რაშიც უნდა გამოხატულიყო სულისეს ფუნქცია. მაგრამ არისტოტელე ხედავს, რომ აზროვნებას არაფერი ორგანო არ აქვს ჩემში. არიცოდა არისტოტელეში ტვინის ამ ნეირონების და რაც ეს იდეა არ ქონდა. აი აზროვნებას რა სად არის? აზროვნების გული, აზროვნების ორგანო თავია სად არის? აზროვნების ორგანო. აზროვნებ უბრალოდ. და აი აზროვნების ინტენსივობის გაზრდა არაფრის დაზიანება ჩემში არ იწვევს. ინდას ნეირონებიც რო იწოდეთ დაუშვა, რო წოდნდა ნეირონები და ეს ტვინის სტრუქტურა არისტოტელეს, მაინც ითქოდა რომ რაც არ უნდა ინტენსიურად ვიფიქრო და გავძავდე ინტენსივობა არაფერი არ მიზიანდება. ესე იგი ეს თვისება თვითონ ამ ტვინის იმას აპარატს არ აზიანებს, არც არაფერს უშვება. ტვინი ამიდუღდა რომ ამბობ მარტო მეტაფორულად, სინეულში არაფერი არ ადუღებულა და ის პირიქით დადუღებული ტვინი უფრო ბასრი არის და უფრო კარგად მჟელობდა რაღაცა. ანუ არაფერი არ ზიანდება. ესე იგი ეს რაღაც განსაკუთრებული ფუნქციაა ჩემში აზროვნება. და ეს ერთადერთი შეიძლება იყოს ჩემში უკდავი. მაგრამ რა არის ეს? მე ვარ ეს. თუ შეიძლება თუ ეს არის ის რასაც არისტოტელე ძახის ღმერთს, ანუ სრულად აქტუალიზირებულ აქტუალობას. იმიტომ რომ ყველა აქტუალობა, ყველა მოძრაობის საწყისი უნდა იყოს ის, რაც სრულად სრულყოფილად აქტუალიზირებულია. და ასეთი შეიძლება იყოს მარტო ის, რომელშიც არანაირი პოტენცია აღარ შეიძლება. პოტენციის ნასახი აღარ არის უკვე. და ესეთი რაღაცა მოძრაობს თუ დგას? დგას. ის ამოძრაობის პრინციპი არის სხვების, მაგრამ თვითონ არ შეიძლება მოძრაობდეს. მოძრაობა ნიშნავს რაღაცა მოძრაობის გაკეთებას არასრულყოფილიდან სრულყოფილისკენ. ენტელექიაში ხარ. ის არ არის ენტელე, ის არაფრისკენ არ მოძრაობს. ისა პრინციპი სხვების ამოძრაობის, მაგრამ თვითონ არ მოძრაობს. აი, არისტოტელესთან როცა ლაპარაკობს აზროვნებაზე, ლაპარაკობს ჩვენ როცა ვიწყებთ აზროვნებას, რაღაცის შემეცნებას, ჩვენი ფიქრის მოძრაობა როგორ თქვა, დამუხტული არის იმითი, ვინც ყველაფერი იცის. ანუ ვინც აზროვნებს სრულყოფილად და სრულყოფილი ცოდნა აქვს, უკვე, იმიტომ რომ ყველაფერი თავის თავში აქვს. და აღარ მოძრაობს ამიტომ. აი ეს გონება, რომელიც ყველაფერს ჭრეთს. რა ჭრეთს? თავის თავს ჭრეთს. რა არის თვითონ ფიქრია? ფიქრი ჭრეთს თავის თავს. ფიქრი ფიქრობს ფიქრზე. და ფიქრობს უკვე ის სრულყოფილად ამოწურავს თავის თავს ეს ფიქრი და ერთ ყისიერებაში თავის თავი იცის ფიქრმა. ანუ არისტოტელეს მარტი არის ფიქრის, სრულყოფილი ფიქრის, სრულყოფილი ფიქრზე. და ეს მე მამოძრავს, მუხტავს მე. როცა მე ვიწყებ ფილოსოფიურ აზროვნებას, რაც ჩავფიქრდები. ანუ გამოდის ჩემში არის გონება, რომელიც არის აპოტენციური გონება. ის აქტუალიზებული გონებაა ღმერთი, მაგრამ მან დამუხტა ჩემში ეს შემეცნებითი რაც იმპულსი, განვითარებადი გონება, რომელიც არისტოტელე უწოდებს პასიურ ინტელექტს, პასიურ გონებას. ნუს პათეტიკოს. და ნუს პათეტიკოს ეს ვნებადი გონება, ხო? ივნებს ჩემი გონება, ნუს პოეტიკოს, ანუ ის ღვთიური გონება, რომელიცაა და ამოძრავდება იმით, ნუს პოეტიკოს, მაგრამ მე ეს ჩემი, მაგრამ ანუ მე არა ვარ ნუს პოეტიკოს, ის არის ის ღმერთი გონება, მე არა ვარ. სრულყოფილი გონება, სრულყოფილი აქტუალობა. მე ვარ ეს პასიური გონება, რომელიც მოძრაობაში მოვიდა. აი თინათინი და ავთანდილის მაგალითია ძალიან კარგი. თინათინი რომელიც დაინტერესებულია მართლა ფილოსოფიურად, ვინ არის ეს უცხომოგმა. დავთანდილი საერთოდ არ აინტერესებს. და ერთ-ერთი რაც აინტერესებს, სამი წელი წავიდეს და მერე თინათინი მოიყვანოს ცოლად. აი ავთანდილს თინათინი აინტერესებდა, არა ის უცხომოგმა და საიდუმლოება. მაგრამ თინათინმა დამუხტა მაინც ამითი, ჩააწვეთა ეს იდეა, რომ აი ვერ ვითმე რომ გავიგო ვინ არის ეს უცხომოგმა, რა უცნაურობა იყო და ამოსახსნელია ეს უცნაურობა და მე თვითონ ავთანდილს გადაედება თვით ავიზა შეუმჩნევლად ეს სამი წლის მანძილზე ეს რაღაც ეს ინტერესი. და მე ბრუნდება და თვითონაც ისეთივე გონება როგორც თინათინი. უკვე თინათინის თქმაც აღარ უნდა თვითონ მიდის უკვე ტარელი საძებნელად. ანუ პასიური გონება ავთანდილის გახდა აქტიური გონება თინათინის. ანუ აქტიურმა გონებამ იმპულსი მისცა ავთანდილს რომ ისიც აქტიური გონება გამხდარიყო. და ორივე აქტიური გონება ამის მერე. და არისტოტელურ კატეგორიებში რომ შევხედოთ. შეიძლება რუსთავლი არ როგორც და სპეციალურად ასე არ ფიქრობდა ამ სქემას არ არგებდა, მაგრამ ძალიან გავს იმას, რაც შეგიძლია შენ დაინახო აქ. იმიტომ ფილოსოფიური ჩაფიქრება მარტო თინათინს ჰქონდა და არა ავთანდილს თავიდან ყოველ შემთხვევაში. და ესეთი ვითარება რო არის, მაშინ შენ დაიფიქრო, მე თუ არა ვარ აქტიური გონება, პასიური გონება ვარ და პასიური გონება რა, მე გადავრჩები თვითონ. აი არისტოტელე ამას პასიური გონება კვდება. გამის მე ვკვდები. გამის პიროვნული უკვდავება არისტოტელესთან არ არსებობს, თუ პასიური ინტელექტი კვდება. Ну, არის ნეოპლატონური განმარტება შემდგომში სიმპლიკიოსის, რომ არისტოტელე არ ამბობს, რომ ადამიანი კვდებაო, პირიქით
ნეოპლატონისტები ცდილობდნენ მოეგვარებ მოერიგებინათ ერთმანეთში არისტოტელე და პლატონი. მათ შორის ხიდი გაედოთ. არა და ერთმანეთთან ხვდებოდა არისტოტელეური სხვა სამოს და პლატონის სხვა სამოს. ან ნეოპლატონისტები ცდილობდნენ დაეუთოებინათ ეს მათ შორის. არისტოტელეს მოეწონებოდა ნეოპლატონისტები, არც პლატონს. და ეს ნეოპლატონისტები ფიქრობდნენ რომ აი სიმპლიკიოსი ამოს. არა ადამიანი უკვდავია, იმ გაგებით კვდება პასიური ინტელექტი კვდება როგორც პასიური ინტელექტი, იმიტომ რომ ის ხდება აქტიური ინტელექტი. ამიტომ მისი სიკვდილი ნიშნავს რომ ის გახდა აქტიური ინტელექტი. აბიტურიენტი მოკვდა და დაიბადა სტუდენტი. მაგრამ თვითონ ის არის ვინც დაიბადა სტუდენტი. ანუ მისი პიროვნული ასე ვთქვათ უკვდავება გარანტირებულია, მის პიროვნული იდენტობა გარანტირებულია უკვე სტუდენტობაში და არ აბიტურიენტობაში. დაახლოებით ესე პასიური ინტელექტი გახდა აქტიური ინტელექტი ამ გაგებით მოკვდა, მაგრამ ეს უფრო თითიდან გამოწვეული უფრო ჩანს. არისტოტელესთან როგორც ჩანს არ არის პიროვნული უკვდავებაზე ლაპარაკი. მაგრამ არისტოტელესთვის ეს უფრო კარგი არის ქალაქისთვის. აი პლატონის ქალაქი, შენ თუ ხედავ რომ შენი მთავარი დანიშნულება ბოლო-ბოლო ქალაქი კი არ არის ეს ათენი, არამედ იდეების სამყარო. ვერ იქნები ისეთი ძალუმი პატრიოტი შენი ქალაქის, როგორც არისტოტელეს მოქალაქე, რომელსაც იცოდა ერთადერთი ცხოვრება ამ ქალაქში აქვს. მეტი არაფერი არ იქნება, არაფერი იდეების სამყარო არ არსებობს. ამიტომ მაქსიმუმ უნდა გააკეთოს აი ამ კონკრეტული ქალაქისთვის. არაფერი მისტიური გასაზრომი არ აქვს. და მისტიური ნოსტალგია არ აქვს, როგორც პლატონა შეიძლება მისტიური ნოსტალგია გქონდეს იდეების სამყაროს მიმართ. და გაუცხოდ გზნობდე თავს შენ სამე ქალაქში. და შენი ქალაქი რა არის? შენ ნამდვილი სამშობლო არის იდეების სამყარო. არისტოტელესთან ეს არ არის. ნამდვილი სამშობლო იდეების სამყარო, შენი ერთადერთი ცხოვრება არის ამ ქალაქში. ანუ მაქსიმუმი გააკეთე, შენ ერთადერთ ცხოვრებაში იყავი სუპერ მობილიზებული მოქალაქე. სხვა არაფერი არ გექნება. ხო, ეს ფსიქოლოგია, განსხვავებული ფსიქოლოგიები, ხო? და ამ განსხვავებული ფსიქოლოგიებიდან განსხვავებული სამოქალაქო პოზიციები შეიძლება გამოვიდეს. არისტოტელე ფიქრობს, რომ პლატონის ფილოსოფიით იღებ რაღაცა დონდლო მოქალაქეს მისტიკით გაბრუებულს. რომელიც შეიძლება ისე კარგად არ მოიქცეს, როგორც მისი მოქალაქე მოიქცეოდა. სხვადასხვა ეთიკური თეორიებიც გვაქვს პლატონთან და არისტოტელესთან. არის პლატონთან გვაქვს ძალიან ამაღლებული ეთიკური თეორია, შენ უნდა გახვიდე იდეების სამყაროში, დაინახო ეს იდეალური ფორმები ყველაფრის, იდეალური მეგობარი, იდეალური ქმარი, იდეალური მასწავლებელი, იდეალურისა და ამის მიხედვით დააწყო იდეალური ქალაქი ყველაფერი და ამის მიხედვით დააწყო შენი ეთიკური დამოკიდებულება და პოლიტიკურიც, პოლიტიკაც ეთიკაზე ამოზრდილია ბოლო-ბოლო, ხო? და პლატონთან ამიტომ ძალიან ელიტურია, ელიტისტური არის. ელიტა მოახერხებს მარტო იმ იდეების ჭრეტას და იმის დაკანონებას თავის მოქალაქეებისთვის, ეთიკურ დონეზე, პოლიტიკურ დონეზეც. ამიტომ პლატონი არის უკიდურესად ელიტისტი. და მორჩილების მომხრე არის. ის ხალხი, ვინც შანსიც არ აქვს ეგეთი მედიტაციის გზა გაიაროს, ამის მოცალებაც არ აქვს, უნდა დაემორჩილოს ფილოსოფოსის ნათქვამს და ჩვეულების დონეზე მაინც გადაიტვიფროს ის, რასაც ფილოსოფოსი ინტელექტუალურ დონეზე და ჭრეტის დონეზე აკეთებს. ფილოსოფოსი ჭრეთს იმას იყვარებს, რასაც ჭრეთს ეროსი აქვს მის მიმართ და ცხოვრობს კიდეც ამ ეროსით, მაგრამ შეიძლება უბრალო მოქალაქეს ეს ეროსი არ ქონდეს, მაგრამ მაინც ქონდეს ნდობა ფილოსოფოსის და ასრულებდეს იმ წესებს, იმ კანონებს, იმ ეთიკურ ნორმებს, რასაც ის უწესებს და თანდათანობით რაღაცა ეს მისი ორგანული ნაწილი გახდეს. და პოლიტიკაც აიგოს აი ეს ფილოსოფოსის მიერ დანახულ კანონებზე. და ქალაქი ეს ამ კანონებმა გააკეთილ შობილოს. პლატონი და არისტოტელეც ითხოვდა, პლატონიც ამას ამბობს, რომ შეუძლებელია ადამიანი ინდივიდუალურად ზნეობრივი იყოს. ადამიანი ემსგავსება ყოველთვის თავის ქალაქს. როგორი გარემოცაა ქალაქში, როგორი კანონებიცაა ქალაქში, რა ნორმებიც არის, ის იმ ნორმების მატარებელი ხდება. ფაქტიურად შეუძლებელი არისო, რომ დამოუკიდებლად ინდივიდუალურად ადამიანი თვითონ უზნეო ქალაქში, უზნეო კანონების მქონე ქალაქში გახდეს ზნეობრივი. არ შეიძლება გამონაკლისები არსებობდნენ, მაგრამ გამონაკლისებზე ვერ ააგებ ვერაფერს. პრინციპში გამონაკლისებიც ძნელი წარმოსადგენია, იმიტომ რომ გამონაკლისი რას ნიშნავს, რომ შენ რაღაც სხვა წესით ცხოვრობ, მაგრამ ეს სხვა წესი რაღაცაზე ხომ უნდა იყოს ჩამოკიდებული და ეს ჩამოკიდების პრინციპი უნდა იყოს მაშინ შენთვის ყოველთვის არ უხილავი. ყოველს უხილავს უნდა ეკიდებოდე და არავინ გვერდზე მაგალითი არ ყავდეს და ძალიან ძნელია ასე ხომ და შენ ვერ შეამოწმებ შენ თავს
მართლა ახლოს ახარ იმ იდეალურთან თუ ძალიან მოწყვეტილი ხარ, რომ სტანდარტი აღარ აქვს, თუ არ აქვს კონკრეტული ვითარება პრაქტიცირების აი ამ ღირსებების. ქალაქი უნდა იყოს მოედანი, ხო? ილია ჭავჭავაძე როგორც ამბობს, რომ მოედანი, გმირის შობის მოედანი. გმირი არა ჩანს მის მოედანი, ვერანაქმნილა რო ამბობს, არა? ძალიან პლატონ არისტოტელ პლატონურად ამბობს, რომ ის მოედანი უნდა იყოს ასპარეზი, სადაც გმირები გამოდიან და ედარებიან ერთმანეთს რაღაცა. ამოწმენ რომ მართლა განვითარებულია თუ არა განვითარებული. როგორც მაგალითად საბჭო კავშირში იყო ეგეთი გმირი სტახანოვი, გაგიათ ეგეთი შრომელი გმირი სტახანოვი. სტახანოვი იყო ქვანახშირის როგორც ვთქვა, ქვანახშირის მუშა, რომელსაც გეგმა გადაჭარბებით შეასრულა და რაღაცა სტახანოვური მოგზაურობა იყო მთელი, რომ აი გეგმას დაგავალებინა და შენ უფრო მეც გააკეთებ კიდე და ამ სტახანოვზე იყო აი ამდენი ქვანახშირი მოჭრა, ამდენის ნაცვლად და მთელი ამბები იყო რეკორდი დაამყარა, მაგრამ ნუ შეგედარებინა ეს სტახანოვი და უშ ამერიკაში კერძო ფირმებში როგორ ამდენს ტეხავდნენ ქვანახშირს, ისინი უფრო მეც ტეხავდნენ, მაგრამ არ თვლიან თავს გმირებად. უბრალოდ სტახანოვს რახან მოტივაცია არც უნდა ქონოდა და გეგმა უნდა შეესრულებინა, იმის იქეთ რო აკეთებ და ეგონა თავი რა და ის კი პირადი მოტივაციით, პირადი იმით რომ ხელფას მომატებდნენ უფრო მეც რო ტეხავდა, ის ხა ამ სისტემაში არც იყო დანახული. ანუ მე მომბრა შედარება როცა არ აგაქვს, ძნელია იცოდე ვითარდები თუ არ ვითარდები. ანუ ქალაქი საჭიროა შენ გვერდით იყოს გარემო, რომლის წინაშე შენ განვითარდები. პროფესიული სპორტი აუცილებელია. შენ თუ ტურში არ მონაწილეობ რამე პროფესიულ სპორტში, მოჭადრაკე თუ არ ახარ და ტურნირებზე არ გადიხარ, სადღაც შენთვის თუ არჩევ კომბინაციებს, ვერას ვერ გაიგებ, კაი მოჭადრაკე ხარ თუ ცუდი მოჭადრაკე. უნდა შეხვიდე ტურნირზე და იქ აღმოაჩინო რომ თავი რო გეგონა ემანუელ ლასკერი და რა ვიცი კაპაბლანკა, თუ რა არაფერი არ ყოფილიყარ, ძალიან ადულად აგებ მესამე თანრიგოსანთან, იმიტომ რომ შენ არ გამოგიცდია შენი თავი კონკრეტულ ვითარებაში. ამიტომ ეს არის არისტოტელესა და პლატონთანაც ქალაქს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. თუმცა პლატონთან მაინც არის ეს მომენტი, რომ ქალაქისგან დამოუკიდებლადაც რაღაც შენი სულს აგეს ნოსტალგია იდეალურის მიმართ, აი ამ ნოსტალგიის კულტივირება გააკეთო, მოახდინო, არ ვიცი. თუმცა არისტოტელე პლატონიც ამბობს სახელმწიფოში, რომ საჭიროა ქალაქი და მისი კანონები. ეს კანონები მეტაფიზიკურად უნდა დაინახოს მეტაფიზიკურ ზებუნებრივ სამყაროში ფილოსოფოსს და დააკანონოს თავის ქალაქისთვის. ელიტამ მარტო. მარტო ელიტამ შეიძლება იცოდეს რა არის არსიე შინაგანი არსია ამ კანონის. მარტო ფილოსოფოსმა მეფემ და ამ ფილოსოფოსმა მართველებმა. ან ერთმა მართველმა. ყოველშემთხვე ფილოსოფოსმა და ყველა ვერ იქნება ფილოსოფოს. არისტოტელე ამას ცვლის. არისტოტელე ამბობს, რომ ესეთი ხედვა არის არაპრაქტიცირებადი, ერთი და მეორე მორჩილების, მარტო მორჩილების კატეგორიაში რო ხარ, მორჩილება არ ხდი შენ მთლად უკეთესად, უნდა გესმოდეს კიდეც, რატო აკეთებ რაღაცას. ანუ არისტოტელე ამბობს, რომ უნდა დავადაბლოთ თამასა ზნეობის. თან არ უნდა ვთქვათ პლატონივით, რომ ზნეობა არის ცოდნა. პლატონი ზნეობას და ცოდნას, სათნოებას და ცოდნას აიგივებს. შენ თუ ხედავ ჭეშმარიტ, ლამაზ, ღირსეულს, ხედვა პლატონისთვის ნიშნავს, რომ შენ იყვარებ კიდეც მას, ეროტიულად ხედავ მას. ანუ გინდა ის შენი იყოს. ამიტომ რა თუ ეროტიულად ხედავ, შენ არ აგაქვს პრობლემა, რომ ის შენი გახადო კიდეც. შენ მისწრაფებული ხარ, რომ ის აკეთო, რახან ასე შეიყვარე. როგორც არ ვიცი, რაღაცა შეეჩოვი რაღაც კომპიუტერულ თამაშს მაგალითად და არაფერი ძალით კი არ თამაშობ, გინდა რომ ითამაშოს სულ და დავუშვათ ესე რომ შეგიყვარდეს სათნოება. იმიტომ დაინახე ეს სათნოება რა ლამაზია, რა კარგია და შენ გინდა ესე მიბაძო და მიბაძო და აი გიხარია რომ ამას აკეთებ. ანუ შენი ცოდნა და შენი ცოდნა ეროტიული რახან არის და სურვილისმიერი ეს ცოდნა. ამიტომ ის თასაც გაძლევს რომ აკეთო კიდეც, ის დაუბრკოლებლად. აი არისტოტელესთან თქოს ეს ორგანო არის მკვდარი, ეს ეროსის ორგანო ჭეშმარიტების და სილამაზის მიმართ. ან შეიძლება ისე განვითარებული არა როგორც პლატონთან, ყოველშემთხვევაში არისტოტელე აღარ აფუძნებს თავის სათნოებაზე თეორიას ამაზე. ეროსი გამორიცხულია მასთან. აქ არის უბრალოდ კი დანახვა რა არის რაციონალური. არისტოტელე ორად ყოფს სულს, ვნებადი სული და რაციონალური სული და მე რო ვიცი რომ ეს რაციონალურია, მე ჩემი კაპრიზული ვნებული ვნებითი უნდა დავამორჩილო ჩემ რაციონალურს და ამის ჩვევა უნდა განვივითარო. ხშირად უნდა ვაკეთო ეს რაციონალური გადაწყვეტილებები და ეს რასაც ვაკეთებ ის ხვდები მე. მე ისაა რასაც ხშირად ვაკეთებ არისტოტელეს თქმა არის. ანუ არისტოტელესთან პრაქტიკაა მთავარი და არა ცოდნა.
შეიძლება რაღაცა იწოდე როგორც კარგი, აი ეს არის შეიძლება შენ სურვილი გიჩდება ეგრევე საკეთო. შენ რომ ხედავ რაღაცას როგორც კარგს, შენ თავს უწესებ იმ კარგის გაკეთებას სისტემატურობაში მოყვანას ამ კარგის გაკეთების და ეს გამოიმშავო შენში ჩვევას, ეთოს, ეთიკა აქედან მოდის. ექსის საცამოს არისოდელი ექსის ეხეინიდან არის ქონებას, ანუ შენი ხდება უკვე ის კეთილი რაღაცა საქციელი ხდება შენი მეორე ბუნება, უკვე შენ შეჩეული ხარ ამის კეთებას. უკვე აღარ შეგიძლია შენ წახვიდე და მეგობრებთან ფეხბურთი ითამაშო სუფთა სინდისით, მანამდე სანამ გაკვეთილები არ გაქვს მომზადებული. გაწუხებს ეს, იმიტომ რომ იმდენად შეეჩვია ჯერ გაკვეთილების მომზადებას და მეორე ფეხბურთის თამაშს ეზოში, ხო, სხვა ბავშვებთან. რო უკვე ეგეთ ბავშვები არ არსებობენ, მაგრამ დაუშვათ, რომ წარმოგიდგენთ იდეალური ბავშვი, ვისაც სანამ არ გააკეთებს გაკვეთილებს ვერ თამაშობ, არც კი წავა ფეხბურთს ათამაშოთ, ხო, დაუშვათ. ეგეთ ჩვევაშია გადაზრდილი უკვე. აი ეს ღირსეული ადამიანი, ვინც თავისად გახადა ეს ღირსება. ანუ ღირსება ცოდნა კი არ არის, ღირსება არის კეთება. და თან ეს ღირსებაზე შენ თუ იტყვი, რომ მე უნდა პლატონის მედიტაცია ჩავატარო და გამოქვაბულიდან გავიდე და იქ დავინახო ღირსების სტრუქტურები, მაშინ ესეთი ქალაქი, ეგეთი მოქალაქე შეუძლებელია მიაგნოს ამას და პრაქტიცირებადი არ არის, ქალაქი ვერ იარსებებს, ყველა ასე თუ მედიტაციაში ჩაიძირა. უფრო მარტივია გაიგო რა არ კეთილი ლაბორატორი, ვიდრე ეს პლატონთან არის. ანუ არისტოტელე ამბობს, ჩვენ მოვლენების არსს კი არ უნდა ჩავწეროთ აუცილებლად, ჩვენ უშუალო ცხოვრებისეული გონიერებით უნდა ვიმოქმედოთ კეთილი ლაბორატორის გაგებაში. ჩვენ ყოველ კონკრეტულ ქმედებაში, კონკრეტულ ვითარებაში აბსტრაქტული ფორმა კი არ უნდა ვეძებოთ კეთილის ლაბორატორის. ყოველ კონკრეტულ ვითარებაში რა არის კეთილი და რა არის ბორტი, გრძნობთ ამას და ვიცით. ეს არ არის თეორიული გონება. ეს არის პრაქტიკული გონება. ფრონესის ეძახის ამას. არისტოტელე ფრონესის. პრაქტიკული გონებით მე ვიცი რა არის კარგი საქციელი. და რა სიტუაციაში რა არის კარგი საქციელი. უფრო კონკრეტულ ვითარებიდან გამომდინარე მე შეიძლება მოდიფიკაცია გავაკეთოს კარგი საქციელი. ფრონესისი მეუნება ამ ყოფითი სიბრძნე მეუნება ესაა კარგი, ესაა ცუდი. და არისტოტელე ავითარებს ამ ოქროს შუალედის მორალს. რომ მე ვხედავ უკიდურესობებს ყოველ კონკრეტულ ვითარებაში და ამ უკიდურესობებს შორის არის აი ეს ზნეობრივი საქციელი. ეს უკიდურესობის ოქროს შუალედი ზუსტად შუაში არის არ არის. ყოველთვის რაღაც ხელახლა დასადგენი მაქვს, სადა ეს შუა. მაგალითად, გულუხობა, სათნოება, გულუხობა არის ოქროს შუალედი სიძუნწესა და მფლანგველობას შორის. მაგრამ გულუხობა საერთოდ უფრო არის სიძუნწისკენ თუ მფლანგველობისკენ? მფლანგველობისკენ უფრო. ანუ რაღაც აკეთკენ არის უფრო, ხო, მთლად შუაში არ არის. იგი როგორც ვაშკაცობა არის ოქროს შუალედი სიმხდალესა და რაცა უტვინო მრისკველობას შორის, თავზე ხელაღებულობას შორის. საიტკენ უფრო არის ვაშკაცობა, სიმხდალესთან თუ თავზე ხელაღებულობისგან? უფრო ალბათ თავზე ხელაღებულობისგან. ანუ რაღაც ესე არის. მე უნდა მივაგნო თვითონ, სად არის ეს ჩემი ოქროს შუალედი და ყოველ კონკრეტულ ვითარებაში სხვადასხვანაირი შეიძლება იყოს ეს შუალედი. შუაში მყოფი ეს ღირსების რაღაც მომენტი, არა? მაგალითად შეიძლება დავუშვათ ამ კონკრეტული ადამიანის, რომელიც ძალიან ზარმაცია, შეიძლება რაღაცა ქმედება ჩათვალო, რა ვიცი, უფრო ღირსეულად, ვიდრე სხვა რო გააკეთებ და ბეჯითი იგივეს იმისთვის ის ჩაითვლებოდა სიზარმაცით. ანუ კონკრეტულ ვითარებაში შენ ამ ცხოვრებისეულ სიბრძნეს მიუყენებ ხელახლა ხელახლა. ანუ ის კი არ არის აბსტრაქტულ რაღაცას უნდა მიუსადაგო, რომელიც არ არსებობს არისტოტელესთან. ყოველთვის კონკრეტული არსებობს. და მაშინ ასეთი ქალაქი დაბადებს უფრო სწორ მოქალაქეებს. თან ესეთი კონკრეტული ფრონესისზე დაფუძნებული ზნეობა მისაწვდომი არის, არ ჭირდება ფილოსოფოსობა. არ ჭირდება თავი მიუძღვნა და ყველაფერი მიატოვა და იქ პლატონის მედიტაციით გახვიდე აბსოლუტური სიმართლის ჭრეტამდე და მერე ჩამოხვიდე იქიდან და მერე მოიქცე ზნეობრივად. ამიტომ არისტოტელეს უფრო დემოკრატიული მოდელია, როგორც ეთიკის, ისე პოლიტიკისაც. არისტოტელე ამბობს, რომ პოლიტიკა არ უნდა აიგოს საუკეთესოებზე და იმათ არ უნდა ჩაგაგდონ მორჩილების სტრუქტურაში. პირიქით, პოლიტიკა უნდა აიგოს ყველას მონაწილეობაზე. იდეალური ქალაქი უნდა დისკუსიის საგანი უნდა იყოს მთელი მოქალაქეების. როგორც მაგალითად ექსპერტი ზარეულები, ვინც დაამთავრეს კულინარული აკადემიები და დავალოთ მათ რომ გააკეთონ კაი სუფრა, გაშალონ კაი სუფრა 40 კაცზე დაუშვათ 20, რა ვიცი.
და გაშლიან არჩეულებს უფრას, მართალია, ფულს გადავხდით, ექსპერტები გაშლიან არჩეულებს უფრას, მაგრამ ჩვენც არა ექსპერტები, რადგან გვესმის რა არის თითოეულს ჩვენებურად, ხო? რა არის კარგი სუფრა. რომ დამოვილაპარაკოთ, მოდი აბა ჩვენ გავაკეთოთ, შევეჯიბროთ იმ ექსპერტებს, არა ექსპერტები. და ჩვენც ყველა ვიღაცა თავის იდეას უძღვის, ვიღაც თავის იდეას მე ჩემსაც შენსაც ასე შემდეგ შემდეგ ჩვენს გავშლით სუფრას და რომ შევადაროთ ეს ორი სუფრა. იმათი უკეთესი იქნება კი, მაგრამ არც ბევრად. ჩვენის კარგი იქნება. მაგრამ თან ჩვენ მაინც უკეთეს ჩვენ უკეთეს მდგომარეობაში აღმოჩნდებით, რატო? იმიტომ რომ ჩვენ ყველა მიმონაწილეა თამაში. ეგ კიდე მარტო ექსპერტებმა გაშალეს და სხვები დაჯდნენ იმ სუფრასთან და დაემორჩილნენ რა მაგრები არის, რა განსუფრა გაგვიჭერეთ. მაგრამ ჩვენ კი ყველა მივიღეთ მონაწილეობა, ყველა განვითარეთ ის რაცა მოქალაქეობრივი კუნთები, ასე ვთქვა, თვითონ იმ დაწესებაში იმ კანონის. ამ სუფრაში განაწილება კარგო აზერს, რომელიც აბსურდი არის ამ შემთხვევაში. შრომის დანაწილება ხო აზერს კარგო. თვითმინავის წაყვანაში ჩვენ ხო ყველა ყველა დავჯდები თვითმინავ. ეს პლატონის კონტრარგუმენტი იქნება, მართალია. პატონის კონტრარგუმენტი იქნება, რომ ყველაფერში ეგრე არ არის, კი ბატონო, საჭმლის მომზადებაში სკოლას გვესმის საჭმელი რა არის? სახლის აშენებაში მეტნაკლებად ყველას გვესმის, რომ აი ესე უნდა იყოს, აბაზანა აქ უნდა იყოს, უფასურო პროფესიას და შრომას უფასურო. კი, მესმის, მაგრამ არისტოტელე ამბობს, რომ გეთახოთ, პლატონი ითხოვდა, რომ პოლიტიკა არის ისეთივე საქმე, როგორც ექიმობა. მე ქალაქში რომ მივდივარ, რომ მითხარ რომ ვისთან წახვალ, ბრანწავის ოპერაცია თუ გასაკეთებელი ვისთან მიხვალ იმ ერთადერთ ექსპერტთან რომელიც ქალაქში ცხოვრობს და გაქვს კიდე ვარიანტი რომ ნუ ჯერ არ მიქრება არაფერი ამას შეიძლება ერთი თვე არის და მთელი მილიონიანი ქალაქი შეიკრება და ერთი თვე იმჟელებს როგორ ამოჭრათ მას მე ავიჩიე რომ ქონდა ექსპერტს აი პლატონი ამბობს რომ ეგეთი ექსპერტი ჭირდება პოლიტიკოს ეგეთი ექსპერტი მეღოს ქალაქის მართვის არისტოტელე არ ეთანხმება ამბობს რომ ბრმანაწლავის ოპერაცია სხვა არის, ეს არასწორი შედარება, ისა ძალიან სპეციფიკური ცოდნა. პოლიტიკა არ არის ეგეთი სპეციფიკური ცოდნა. პოლიტიკა უფრო სახლს გავს და სუფრას. იმიტომ ჩვენ ყველას გვესმის რა არის კარგი ქალაქი. აა კონკრეტულ პოლიტიკაზე საუბრობს? პოლისის ცხოვრება, პოლიტიკური კანონები. ჩვენ თითო მოქალაქეს მეწაღე იქნება, მეფუნთუშე იქნება, ეს იქნება, ეს იქნება. ყველას გვესმის დაახლოებით რა არის სამართლიანი ქალაქი. ამიტომ როცა დისკუსიაზე გამოგვაქვს, ჩვენს გავაკეთეთ სამართლიანი ქალაქი, არ ჭირდება ფილოსოფოსი ამისთვის, რომ ფილოსოფო დაგვიწესოს. მაგრამ თან რომ ამ კანონებს ჩვენ შევმუშავებთ, არისტოტელური ქალაქი უფრო ჯანსაღი იქნება, მეტყვი ყველა მივიღეთ მონაწილეობა, ყველა გვესმის ამ კანონის შინაარს. ბატონ ალევან, როგორ ვფიქრობთ, ანუ იდეა ხო განაპირობებს სიმყარეს. არის აი ანუ არისტოტელეს რატო არ ქონდა ეს იდეისკენ ესეთი ლტოლვა და უშოთ როგორ შეიძლება და პლატონს ქონდა. ანუ იდეა ხო სიმყარეს განაპირობებს და კაცობრიობის ისტორიაში ყველა დიდი ძალა, ყველა დიდი რაღაც მიმდინარეობა პოლიტიკური იქნება ნებისმიერი. ალბათ ეს მუხტი არ ქონდა არისტოტელეს, როგორც პლატონს, იმიტომ პლატონისთვის აი ეს იდეალურის მიღწევა, ურყევის, ყველაფრის განსაზღვრელის, შეუვალის, რომელსაც ვერ დაწვავ, რაფერს ვერ უზამ, გაპირებებული ხო რაღაც თავისი პირადი ცხოვრებით და ფსიქოლოგიური მოცემულობითაც. აი ნიჩე არ არის თქვანი როცა ამბობს რომ მეტაფიზიკური აზრების უკანო ხშირად ცხოვრებისეული ფსიქოლოგიური რაღაცა გაელვებები დგას, რაღაცა დიდი განცდები, ფსიქოლოგიური რაღაცა ხთომილებები ამა თუ ადამიანის ცხოვრებაში. პლატონისი შეიძლება ეს ხთომილება იყო სოკრატეს სიკვდილი. საშინლება მოხდა მის ცხოვრებაში, რომ ყველაზე კარგი ადამიანი, ყველაზე კარგმა ქალაქმა მოკლა. ეს პარადოქსი მოხდა. როგორ? და პლატონის აზრით მოხდა სოკრატე მოკლა სინამდვილეში სოფიზმმა, სოფისტობამ. ანუ იმ ხედვამ, რომ რიტორიკით შეიძლება ნებისმიერი რამე დაამტკიცო, რომ არ არსებობს ობიექტური ჭეშმარიტება, ნამდვილი ჭეშმარიტება, რომ ჭეშმარიტება არის რიტორიკული კატეგორია და არა ობიექტური კატეგორია. ნებისმიერი რამე თუ კარგად შევფუთე სიტყვებით, ის გამოჩნდება ნამდვილი და მართალი და აჯობებს სხვას. და რეალურად არ არის არბიტრი ნამდვილი სხვადასხვა ეგეთ რიტორიკას შორის. ნამდვილი არის, რაც უფრო ძლიერად არის და შთამბეჭდავად ნათქვამი. ამან მოკლა სოკრატე პლატონის აზრით. აი პლატონის მთელი მუხტი მისი ძიებების რო აღმოაჩინოს ურყევი არის საიაქედან გასაზრდოები, რომ გავანადგურო სოფისტების რელატივიზმი. მივაგნო აი იმ კრიტერიუმს, რომლის წინაშეც ყველანი გაშეშდებიან, ასე ვთქვა და იყვნენ მაპატიე, მაგრამ ეს ასეა. ვინც გეომეტრია არ არის აქ მშემოა. ანუ გეომეტრიაში არის ეს ფორმები, რომელიც გაშეშება თუ დათქვი ხავ, გაშეშებას მედუზა გორგონასავით რო გაგაშეშებს და დაქტოებს სახტად და ეს სწორი
ხედვაში გამყოფებს, რომ აი კონტემპლაციის ანუ ჭეთელობის შუზე და განაფასებს ასეა და არა სხვანაირად. და ეს სიხარული არის შენ, იმიტომ მიაგენი ამას. სულ სიხარია, როცა ეს რაღაცა აღმოაჩენს. ნამდვილად ნამდვილს. და პლატონს ამიტომ ეს აწუხებდა. პლატონმა ეს ამოხსნა ეს პრობლემა და ამიტომ არისტოტელეს ნაკლები მუხტი აქვს, რომ ეს პლატონის ბრძოლაში ჩაერთოს. ან პლატონის პრობლემა არისტოტელეს პრობლემა აღარ არის. იმიტომ ეს პლატონმა ეს გააკეთა. და არისტოტელე პლატონის ბრძოლის შედეგებს იმკის, მაგრამ შემდეგ პლატონის ამ ხედვაში ხედავს რაღაც ხარვეზებს. და მიაჩნია რომ პლატონის აი ეს აუცილებელი და ნამდვილი ძალიან მიღმიერად მიღმაში გადაიტანა. ძალიან იქეთ გაუშვა და ამიტომ ეს ჩვენ გვავიწყებს და ფასეულობას უკარგავს აი მასალურ ყოველდღიურ რეალობას, ემპირიულ რეალობას. ამიტომ არისტოტელე ემპირიკოსია. ბატონმა ძალიან დიდი ბრძოლა მოიგო და იმ ძალიან დიდ მოგებას თავისი ხარვეზი ჰქონდა, ეს დიდი ხარვეზი არისტოტელეს აზრით. ზედმეტად ხარ გადაგვიყვანა იქით და ზღრულ სამყაროში. მეორე მომენტია, რომ აი ესეთი დამოკიდებულები და არისტოტელე რაღაცნაირად შეიძლება ცუდი სიტყვა, მაგრამ უფრო კონფორმისტული შეიძლება ჩანდეს ვიდრე პლატონი. პლატონი ზღრებზე ფიქრობს. არისტოტელე თვის ახლა პლატონი რა სისულელეს ამბობს, რომ როგორ შეიძლება ფილოსოფოსები აღაზარდონ არა მშობლებმა, არამედ ვიღაც ასე ვთქვათ კომკავშირის დივნებმა, ხო? რაღაც კომკავშირის დივნები რო იყვნენ საბჭო კავშირში, რომელსაც უნდა სულის აღზრდაზე ეზრუნათ ახალგაზრდობის დაუშვათ და რაღაცა. მაგრამ პლატონს ეგეთ ხედვა აქვს, რომ ფილოსოფოს მართველებს არ უნდა ყავდეთ თავიანთი დედმამა, ყველა დასრული ადამიანი მათთვის უნდა იყოს დედა და მამასავით, ყველა მათი თანატოლი უნდა იყოს და მათი თანაარსდადი მომავალი ფილოსოფოსი ძმა და და უნდა იყოს და არ უნდა იყოს ერთი პრეფერენციული და რაღაცა გენეტიკური პრეფერენციები, რომ ისა კონკრეტულად ჩემი დედმამა და რაღაცა და რა სისულელე არის არისტოტელე ამბობს. ეს ხო გაუქმებს საერთოდ დედას და მამას, ბევრ დედა და მამას კი არ შექმნისო, საერთოდ დედმამობის ინსტიტუტს გაუქმებსო. ეს იმას გავს, რომ ერთ თაფლი გემრიელია, როცა თაფლია. ეს თაფლიო ჩაუშვა ერთ კასრ წყალში და დალიო მე ის წყალი საერთოდ ვერ იგზობ თაფლს. ან თაფლი გაუქმებულია. ან თუ კონკრეტული მამა არ აყავს შვილს, იმას ვერ შეიყვარებს ის მამასავით ყველას. შანსი არ არის. ქრისტე პლატონისტი ყოფილა მას. ბატონ? ქრისტე პლატონისტი ყოფილა. აქ სხვა რამზეა, აქ ეხა არისტოტელე პლატონს რო ამას საუბრობს ეუნება, ის კი არისტოტელე აკარიკატურებს რა თქმა უნდა პლატონს, მაგრამ ფილოსოფოსები და თეოლოგებიც ხშირად აკეთებენ ამ კარიკატურიზაციას სხვისი აზრების. არისტოტელე ძალიან კარგად იცის, რომ პლატონი უპასუხებდა ამ მისამ შეკამათებას, მაგრამ სპეციალურად ჭირდება ეს კარიკატურული მოდელი, რომ უფრო ცხადი გახადოს თავისი აზრი. პლატონი ზღრულად ფიქრობს. პლატონი ასე ფიქრობს, რომ კი ბატონო, მამა და შვილობა, რა თქმა უნდა, ეს არის თქვის პლატონი გავაუქმოთ რეალურად. ის ამბობს, რომ იდეალურში მამა შვილობაც კი ეს შენი აი ეს თავმიძღვნილი გრძნობადი განსაკუთრებული დამოკიდებულება შენს კონკრეტულ შობელთან, დედას და მამასთან. აი ესეც კი უნდა გაკონტროლდეს რაღაც უზოგადესით. ექსკურსიაზე რომ მიდიხარ და უშენ შენ შვილთან ერთად და ბუტერროტი მიგაქვს შვილისთვის, თუ სხვებს არ აქვს ბუტერროტი, შენ როცა სხვები არ ჭამენ, ვერ გაიყვან შენ შვილს ბუჩქებში და ვერ შეაჭმევ ამ ბუტერროტს სხვებისგან უჩუმრად. იმიტომ რომ იგზნობ თავს რომ დააშავე რაღაც. ანუ შენი შვილის სიყვარულიც კი უნდა კონტროლდებოდეს რაღაცა ზოგადით, უფრო მაღალით, ვიდრე თუნდაც ეს შენი შვილის სიყვარულია და პლატონი აი ამ ზოგად ზღვრის შუქზე ხედავს ყველაფერს. ეს ზოგადი ზღვრის შუქზე გეუბნება, რომ აი ექსკურსიაზე რომ მიდიხარ, იქ უნდა ჩათვალო ყველა შენი შვილია და გაუნაწილოს ბუდაროთის სხვებსაც. რაღაცა აი ამ თუ რაღაც კატასტროფა მოხდება, ძალიან ცუდა თვითები, ვიცი? იქ თუ რაღაც კატასტროფა მოხდება, ანუ ესე იგი შენ მაინც უნდა უშველო ყველას და თუ უშველი, შენ მეიხარ ყველას. მე არისტოტელეს არისტოტელე ლაპარაკობს კონკრეტულად რა ხდება, როგორ უნდა იყოს და რაღაცა. პლატონი ლაპარაკობს ზღვრებზე. ამიტომ არისტოტელე მაგალითად იტყვის, რომ ნუ ქალები პოლიტიკაში, ხო? არისტოტელე ლაპარაკობს ემპირიულად, რომ აი ქალები ყოფილან პოლიტიკაში, მაგრამ არ გაამართლა, მაგრამ აქ ასე იყო, მაგრამ არ გაამართლა, ამიტომ ჯობია ქალები არ მე პოლიტიკაში რაღაც დაუშვა. პლატონი ასე არ ფიქრობს, პლატონი ფიქრობს, მოდი ვიფიქროთ, ქალი და კაცი, რა არის ქალი, რა არის კაცი? ორივეში რა არის მთავარი? ორივეში მთავარი არის აზროვნება. აზროვნებს ქალი, აზროვნებს. აზროვნები შეიძლება ქალმა მიაღწიოს ღირსეულ სტრუქტურებს. შეიძლება, ანუ იმაში რომ მე ვირჩევ
კეთილს ბოროტთან შედარებით და შეიძლება ეს მიჭირს, მაგრამ მაინც ვაკეთებ ამას, იმიტომ რომ ეს ასე უნდა გავაკეთო და უშო. ქალსაჩეულია კაცსაც. გამოდის ყველაზე მთავარში, რაც ადამიანის ღირსებას შეადგენს, ქალი და კაცი თანასწორია. ქალი და კაცი ორივე ზუსტად იგივე არის, 100%. გამოდის ქალი და კაცი 100% ერთი და იგივე არის. აი ამ გაგებით, ყველაზე ყველაზე მნიშვნელოვანში, რაც ადამიანში ვაფასებთ. ადამიანობაში ეს 100% ორივენი ადამიანები არიან. და თუ ასეა, მაშინ რატო არ უნდა იყოს ქალი პოლიტიკაში? ქალი უნდა იყოს პოლიტიკაში. პლატონი ამბობს, ბოდიში, მარა ჩემი აზროვნები სისულელეს ვიტყვი ახლა, მაგრამ ქალებმაც უნდა ივარჯიშონ გიმნაზიონებში კაცებთან ერთად, ისინი მოემზადონ პოლიტიკური სიტყვებისთვის და პოლიტიკოსებად იქცნენ. სისულელეს ამბობ, მაპატიეთ, მაგრამ უნდა თქვა ეს პლატონი ამბობს. აი თქვენ მეტყვით რომ გაგიჟდაო, მაგრამ მე იძულებული ვარ ვილაპარაკო გაგიჟებულმა, იმიტომ რომ ესე ფილოსოფიური ტვინი ვიღრძე ამაში და ფილოსოფიური ტვინის ღრძობის შუქზე რომ გეუბნები რომ ქალიც უნდა იყოს პოლიტიკაში, მე სხვა არჩევანი არ მაქვს, იმიტომ რომ ლოგიკას აქამდე მივხვევარ. პლატონი, პარმენიდული ტრადიციაა ესა, პარმენიდეც სიტყვის რა, აი მე შეიძლება პარადოქსამდე მივიდე და ეს პარადოქსია წინააღმდეგობის იმას, რაც ემპირიულად ხედავ. მით უარესი ემპირიულისთვის, მე პარადოქს უნდა მივყვე მაშინ. პლატონის ასე პარმენიდეს ტრადიციაშია, რომ ხო, გონება თუ განახებს რაღაც პარადოქსულს, ჯობია ამ პარადოქსულს მიყვე, ვიდრე იმას, რაც ხედავ. ის უფრო არ მოგატყობს, არ გაგაწმილებს. საბოლოოდ გამოდის, რომ პლატონია მართალი, იმიტომ რომ დღეს ქალები პოლიტიკაში არიან და ვინმე რომ თქვას, რომ არისტოტელესაო ჯობია ქალი არ იყოს პოლიტიკაში და რაღაც რაღაცა, იტყვი რომ ეს დრომოჭმული რაღაც იდეა, რომელიც გაუქმდა უკვე. და პლატონის იდეა აღმოჩნდა უფრო რეალური. ისტორიულ ვითარებაშიც კი, თუნდაც მაშინ რომ პლატონის ეს იდეა ჩანდა გიჟურად თავის დროზე. პლატონი ხედავს, პლატონის ფიქრში, ამიტომ ახან ზღრულად ფიქრობს, შეიძლება მეტი იყოს რევოლუციური პოტენციალი, ამფეთქებელი პოტენციალი საზოგადოებაში. კარგა ფეთქებებზე ლაპარაკობ. არისტოტელე კი ხედავს ემპირიულად უფრო რაღაც. აი მე ასე არის, ჯობია ასე იყოს, კი თამასა უნდა ავწიოთ, კანონები უნდა მივიღოთ ადამიანების გამაუნჯობესებელი. არისტოტელესთან და პლატონთანაც ორივესთან ქალაქი არის ისო, შენ უკეცი ადამიანი იყო. ქალაქს სხვა დანიშნულება არ აქვს. ქალაქი თუ შეიქმნა იმ თუ ვაჭრებმა შექმნეს თავიანთი სავაჭრო ქალაქი, რომ გქონდეთ უკეთესი ვაჭრობა და უფრო გამდიდრდნენ ყველანი, არისტოტელეს ეს ქალაქი არ არის. ეს არასრულებს ტელოს, ქალაქის დანიშნულებას არასრულებს. ქალაქის დანიშნულება არის ბედნიერება. და ბედნიერება არ არის კეთილდღეობა. კეთილდღეობაზე აგებული ქალაქი არ არის ქალაქი. დევიაცია არის ქალაქისგან. ბედნიერებაზე უნდა იყოს აგებული ქალაქი, ბედნიერების დანიშნულება. ბედნიერება კი შეუძლებელია თუ ზნეობრივი არ იქნებიან მასში ადამიანები. ანუ ქალაქმა უნდა ხელი შეუწყოს ზნეობრივი ადამიანების, მოქალაქეების ჩამოყალიბებას, აი კანონებით. ისეთი კანონები უნდა მიიღოს, რომ ჩვენ ამ კანონებს ვეჩვევით, ამ კანონებმა ჩვენ გაგხოთოს უკეთესები. ამიტომ თითოეული მოქალაქე ემსგავსება ქალაქს და მის კანონებს. ეს არის პრობლემა ამაში, რა. აი პლატონთან ეს თამასა მაღლა არის აწეული, ხო, იდეალურ ქალაქს განაგი. აი ესა იდეალურ ქალაქი. და რომ კითხო ახლა პლატონს, რომ ეს ქალაქი სადმე არის ქვეყანაზე? არ გეტყვი, არსად არ არის. ვიცი რომ არსად არ არის. არათუ არსად არ არის, არ შეიძლება სადმე იყოს. და მარა ცაში არის. აი სახელმწიფოს მეცხრე წიგნის ბოლოს ამბობს პლატონი, რომ ცაში ხო არის ეს ქალაქი. ანუ იდეების სამყაროში ხო არის, იდეურ ცაში. და ყოველთვის მე შემილია ჩემი კონკრეტული ვითარება, აი მას შევადარო. ის შესაძარებელი პრინციპი უნდა მქონდეს. რამდენად შემილია ის შესაძარებელი განვახორციელო, ეს უკვე კონკრეტულ ვითარებებზეა დამოკიდებული. მაგრამ ის აუცილებლად უნდა იყოს. აი არისტოტელესთან ის იკარგება. ასე უფრო ემპირიულ რაღაც სიტუაციაში ხდები, რაცნაირად ჩავარნილი თითქოს და აი ეს დისტანცია, რა, დისტანციის პათოსი იდეალთან აღარ აქვს. მაგრამ თუმცა გაგი განვითარების რაღაც ხედვები. უკეთეს მოდელი შეიძლება გავაკეთოთ, უკეთეს კანონი შეიძლება მივიღოთ. რეალისტი არის, ანუ არისტოტელესთვის პრაქტიკოსი არის და რეალისტია და არისტოტელესი. პლატონი, ნახე, პლატონი ისეთ მაღალ თამასას აკეთებს, რომელიც რეალიზაცია შეუძლებელია, ამიტომ ის არც უნდა განიხილო. რაც შეუძლებელია, არც უნდა განიხილო. პლატონი კი შეუძლებელი არის უფრო რეალური. აბა, ერთი მის ჩაგიძებით, ერთი არისტოტელესთან დაკავშირებით, ხო, თქვით, რომ აზრომ, რაც არის საკმაოდ მნიშვნელოვანი, ხო, არისტოტელი მომყოფ აზროვნებას.
ანუ რა კონკრეტული პოლიტიკაში მოყავს არისტოტელეს კონკრეტული მაგალითი, აი სპარტაში, ნუ აი სპარტაში მონაწილეობდა ქალებს პოლიტიკაშიო, მაგრამ ნუ ისე რა არ ამართლებს რაღაცა. არ ვიცი, რაც კონკრეტული ვითარებები მოყავს ემპირიული მისი პრინციპებიდან გამომდინარე, ანუ მაშინ უნდა თქვას, რომ რა არ გააჩნია, ხო? Ну, არ ვიცი, ზუსტად არ მახსოვს რა არგუმენტები მოყავს, მახსოვს, რომ ლაპარაკობს ქალებზე, რომ არის მოდელები, სადაც ქალს მონაწილეობა პოლიტიკაშიო, მაგრამ ნუ ჯობია არ იყოს ქალი პოლიტიკაში, მაინც კაცებზე აგებს პოლიტიკას და მისი აზრით, ამიტომ ქალები და ბავშვები არც არიან სრულყოფილი ადამიანები. რეალურად ადამიანები არ არიან ქალები და ბავშვები, იმიტომ რომ ქალები და ბავშვები არ დგამენ იმ ნაბიჯს, რაც მოქალაქემ უნდა გადადგას. მოქალაქემ უნდა გადადგას რა ნაბიჯი? არისტოტელე ავითარებს პლატონისგან განსხვავებით ამ თეორიას ნების სისუსტის, რაც მისი აზრით პლატონს არ უმჟელია ამ ნების სისუსტეზე. როგორ იმჟელა პლატონმა ამ ნების სისუსტეზე, აქვს პლატონს ამაზე მჟელობა, მაგრამ ასე რცლად და ასე ტექნიკური ტერმინით გამოხატული, როგორც არისტოტელესთან არა. არისტოტელე ტექნიკური ტერმინით გამოხატავს აკრასია ამბობს. აკრასია, კრასის, კრატოს ძალა, ხო? ძალა უფლება. აკრასია ნიშნავს, რომ მე ვიცი რაღაცა კარგი არის, რომ გავაკეთო, მაგრამ ძალა არ აქვს, რომ გავაკეთო, იმიტომ რომ სხვა რაღაცები, იმპულსები მექაჩებიან სხვა რაღაცებისგან. ამიტომ ეს ვერ გადამილახავს ჩემი თავი, რომ ის გავაკეთო კარგი. და აკრასიის გადალახვის საშუალებად არისტოტელეს აქვს ქალაქი. როცა მთელი ქალაქი, როცა ცდილობს, რომ შენ ზნეობრივი წესები ცხოვრობს ქალაქი და ყველა მოქალაქე ცდილობს თანდათანობით ამ რაციონალურ ზნეობრივ კანონებს მოერგოს, აი ეს ერთიანი ქალაქის ეს ინერცია, კარგი ინერცია, ასე ვთქვათ, შეგნებული ინერცია, რომ კანონმორჩილი იყო, შენ მოგცემს ძალას და საშუალებას ამ ქალაქთან ერთად გადალახო ეს შენი ნების სისუსტე და ის კეთილი ჩვევები შენ გაითავისო და ჩამოყალიბდე კარგი მოქალაქე. ანუ შენ ამ თავისუფალი ნება ეს არის პროჰაერესის, არისტოტელესთან პროჰაერესის, ან პროჰაერესის, პროჰაერესის ბიზანტიური გამოთქმით, პროჰაერესის არის რა, რომ მე წინა აღრჩევა. პრო არის წინა, ხო? აირეო არის ავირე, წინა აღრჩევა, წინა აღება. მე ესე იგი გადავწყვიტე, რომ ვიყო რაციონალურად მოიქცე ხოლმე ასეთ სიტუაციაში. ერთხელ კი არა, ყოველთვის. კანონმორჩილი ვიყო. აი ამ გადაწყვეტილებას იღებს მოქალაქე, ანუ კაცი. და ქალი და ბავშვი ამ გადაწყვეტილებას არ იღებს. ამიტომ ის ჯერ არც არის და არათუ ჯერ, საერთოდ არ არის ადამიანი, ჯერ ზრასრული ადამიანი, ქალი და ბავშვი. იმიტომ ეს გადაწყვეტილება აკრასიის მთელი ცხოვრების მანძილზე დაძლევის, ეს ინგლისურად თქვა commitment, ეს თავმიძღვნა, რომ ზნეობრივი იყოს, ქალს და ბავშვს არ განუხორციელებს, არც ევალება, როგორც პარაპოლიტიკოსებს. ემპირიულად ასე იყო, ქალი არ იყო პოლიტიკოსი და იმიტომ. ემპირიულად 1000 ერთხელ შეიძლება ქალი შეძლო პოლიტიკაში, მაგრამ ამაზე ვერ აგებდა არისტოტელე თავის ხედვა. პლატონი იწყებს თეორიიდან, აღმოაჩენს, რომ ბუნება ადამიანს კაცსა ქალს 100% ერთი აქვს და რაც ბუნება თავარი ადამიანში, და ამას ეს თვითონ ის თეორია მაიძულებს, რომ ეს დავაკანონოთ. ეს უნდა იყოს. და თუ არ ვაკანონებთ ამას, ჩვენ ვართ არ ვიქცევით სწორედ პრინციპში. და მოყავს მაგალითები, რომ ადრეო მაგალითად აი გიმნაზიონიოს კაცებსაც ფიქრობდნენ, რომ შიშლები როგორი ვარჯიშებენო. მაგრამ ახლა შეეჩვიენო კაცები შიშლები ვარჯიშებენო და მერე მოხდება ის რაღაცა, რომ ქალები შიშლები ვარჯიშებენ კაცებთან ერთად და არ იქნებაო პრობლემაო. პლატონი და დაახლოებით ეგრე არის ხა ჯიმში ახლა შიშლები არა, მაგრამ ასე ნუ ერთად ვარჯიშობენ ქალები და კაცები, ხო? ან რაღაცა ყოველშვი რა რო ეცოდინება თუ ისინი ვარჯიშობენ. გიმნაზიონი რა არის? სამოქალაქო აქტივობა იყო. შენ და ყოფილიყო მეომარი. გიმნაზიონში შენ ხმა ფარიკაობას სწავლობდი, ხელს იკაჟებდი, რომ ჯანსაღსეულში ჯანსაღისული რა არის, რა? ერთი ჯანსაღსულს აქვს ჯანსაღის ხეული. შენ თუ ჯანსაღის სული გაქვს, შენ მოგინდება რომ ძლიერი შეეულიც კონდეს, რომ ჯანსაღის სული მაგ ქალაქი მიყვარს და მინდა ქალაქის ზიომო. ამიტომ ვარჯიშობ. ჯანსაღის სულს მოითხოვს ჯანსაღის ხელს. და ქალებსაც მოუნდებათ ეს და ქალები ზივარჯიშებენ. და შენ თუ ასე ქალი შენ გვერდით ვარჯიშობს, რომ კაი მეომარი იყოს, ეს არ გაგიჩნდება სხვა რაღაცა ეს ეროტიული სურვილები, ისე როგორც კაცის მიმართ არ გაგიჩნდება ეროტიული სურვილები. ასეთი შეხედვა აქვს პლატონს. მაგრამ ამას სიგიჟეს ვამბობო ახლა. და მაგრამ ვალდებული ვარ სიგიჟე ვთქვაოდა. ისტორიულადაცო კაცებსაც ეგრე გამოვიდა, რომ ფიქრობდნენ, რომ კაცები შიშლები არ ივარჯიშებდნენ და ეხა ხო არ ვარჯიშებენ კაცები შიშლებს. გიმნაზიონი, მაგრამ გიმნე, გიმნოს
არის და გიმნე დედობით ხო გიმნოს არის შიშველი გიმნაზიონი აქედან ამიტომ ეს პლატონთან რაღაცა რომ რაღაცა პლატონთან არის მეტად ღვთიური ფილოსოფია შეიძლება ჩათვალო ღვთიური სტრუქტურებს მიაგნო და ამას ეს ღვთიური იმპერატიულია ჩვენ ადამიანები უნდა რაღაცნაირი ღვთიურის ქვეშ ცხოვრობდეთ განათლებულები უნდა იყოთ იმითი და თუ ჯერ არ ვართ ისეთები ვიფიქროთ მაინც ამაზე და არისტოტელესთან ეს ღვთიური შუქით იყოს გაბინდული უფრო მეტად არის აკაური ემპირიული გამოცდილებებით დახუნზული რაღაცა ამას უყურებთ იყოს დახუნზული ულამაზესი აკაც მაგრამ ერთჯერ მეტამორფოზა განიცადა თუნდაც სხვა რაღაც არსებობ იყო იქნებ წაში ხა პაგონა აი ამიტომ ერთი ფილოსოფოსი ფილოსოფი ისტორიკოსია კოპლსტონი და ეს ფრედერიკ კოპლსტონი ადარებს აი პლატონი გავსო ობელისკსო რა აი ობელისკი ატყორცნილი ცისკენ რაღაცა ეს დისტანციის პათოსი რომ ერთი აი ტყორცნე არისტოტელი გავსო პირამიდასო დაშენებული ერთმანეთზე თუმცა არისტოტელესთანაც არის ძალიან პლატონური მომენტი თეორიული აზროვნების არისტოტელეც ამბობს სამი ტიპის ცხოვრებაზე ერთი არის სიამუნებების ჰედონისტური ცხოვრება, სიამუნებების ცხოვრება, რაც ყველაზე დაბალი რანგის ცხოვრება. მეორე არის კარგი მოქალაქის ცხოვრება, აი რაც ნიშნავს, რომ ღირსეული მოქალაქე ხარ და კაი მეომარი ხარ, იღებ პატივს შენი ქალაქისგან. არისტოტელეს დისტრიბუციული სამართალი აქვს, რომ ვინც არის კარგი მეომარი და მეც იხცვის ქალაქისთვის, იმას მეტი უნდა მიეცეს, თუ ბავშვი ბძოლის მერე მეტი უნდა მისცეს. დისტრიბუციული სამართალი არა, გათანაბრება, რომ ვინც მეტი მისცა ქალაქს, მეტი უნდა აიღოს კიდე. და დაფასებული არის ესა, კარგი მოქალაქე, კარგი პოლიტიკოსი. ეს მეორე ტიპის ცხოვრება, ღირსებით ცხოვრება. მეორე ამას მესამე ტიპის ცხოვრება, ყველაზე ღვთიური ცხოვრება, რაც არის თეორიულ აზროვნებაში ცხოვრება. არა პოლიტიკის მიღმაც ფაქტიურად. თეორიული ჭრეტა ჭეშმარიტების ფილოსოფოსი ცხოვრება. ანუ არისტოტელეც უცნაურად პლატონისტი არის თავის გულის გულში რაღაცნაირად. რაღაც ყველაზე ღრმა და ყველაზე დიადი და რაც ყველაზე მნიშვნელოვანი ღირსეული, რა ვიცი, ცხოვრება არის, აი ეს თვითმკმარი ფილოსოფიური ცხოვრება, როცა მოქალაქეების დაფასებას არ ჭირდება. ანუ ღვთიურად თვითკვარი ხარ. იმიტომ რომ ყველაზე გმირ მოქალაქესაც ჭირდება რომ მისი ეს სა გმირობა დაუფასონ, რაღაცა ძეგლი აუგონ, რაღაც რა ვიცი, შეაქონ რაღაცა დაფასება გამოუხატონ, ხო? და ფილოსოფოს ეს საჭიროდება. თვითონ ის რომ მან აღმოაჩინა რაღაცა. თვითონ ის რომ მან იაზრონა თეორიულად სიხარული განიცადა მიგნებით რაღაც. ეს ამისთვის არაფერი დაფასება არ ჭირდება. თვითონ ამითაა დაფასებული. ღვთიურად თვითმკმარი არის. და ესა ყველაზე მაღალი ტიპის ცხოვრება არისტოტელესთანაც. ამიტომ რაღაცა გულის გულში ძალიან პლატონური სენტიმენტები აქვს არისტოტელესთან. თუმცა როგორც პლატონანს არისტოტელესთან ფიქრობ, აი ეს მიღმიერი ზეპოლიტიკური განზომილება მაინც პოლიტიკურ დანიშნულებას ატარებს ორივესთან. პლატონთან ეს მიღმიერობა გვჭირდება, იმიტომ რომ ის უკეთესი სტრუქტურა დაინახო და მოიტანო ქალაქისთან. არისტოტელესთან ფიქრობ, აი ეს ფილოსოფიური მომენტი, რომელიც მიღმა კონკრეტული ქალაქისგან და განმარტოებს შენ ყველასგან და თვითკვარ ღვთიურ თვითკვარობაში გაგდებს მე ვფიქრობ, არის წერტილი, რომ დააკვირდე გარედან ქალაქს. არ აითქვიფო ქალაქში. ტრანსცენდენტობის, ტრანსცენდენტულის წერტილი არისტოტელესთანაც არის ამ ფილოსოფიურ თეორიულ აზროვნებაში, რომ აი ქალაქის ამ კანონებისგან, მისი ემპირიული ცხოვრების ციბრუტისგან განიმარტოო თავი, განიშორო თავი და იქიდან დააკვირდე. აი ეს ყველაფერი რაც ხდება ქალაქში, სწორია თუ არ არის სწორი? უკეთესი ხარ შეიძლება. ბატონო, დეკარტს გავს რაღაც, რომ შენს თავში ტრანსცენდენტული წერტილი პოვნა. შეიძლება ხო აი ესეთი კოგიტოს წერტილის პოვნა, რომელიც ხო მე მხოლოდ ჩემში არის აღმოსაჩენი, ხო? თუმცა დეკარტი არ დაარქვა მას ტრანსცენდენტულს ამგაგებით, რომ გამიჯნულს რაღაც ყველაფრისაგან, ტრადიციისგან გამიჯნულს. ტრადიციისგან გამიჯნულს ამ ფრიუ კი, მაგრამ ეს მასი არის თვითონ. ხო და აი ეს არისტოტელესთან ამიტომ თეორიული აზროვნება არის, მაგრამ ეს თეორიული აზროვნებაც ფიქრობ არის პოლიტიკური დანიშნულების, იმიტომ ესენი არ არიან მისტიკოსები იმგაგებით, როგორც დაუშვათ არის ეგეთი გნოსტიკური სექტები რაღაცა, რომელიც ამბობენ, რომ ეს ყველაფერი პოლიტიკური ამქვეყნიური რაღაცა არის ბოროტისგან და უნდა გაექცე მას, ესკაპიზმი, ესკეიპ, ხო? ესკაპიზმი გავექცეთ და ჩავიკეტოთ აი ამ ჩვენს ამ ხედვაში, ამ სულიერი ზეციურის, რომელიც არაფერი ამასთან კავშირი არ უნდა ქონდეს. დუალისტური მიდგომა არის რაღაცა. აი ქრისტიანულ მონასტიციზმშიც არის ეგეთი შეიძლება რომ ესეთი დუალისტური მომენტი რომ აი განშორება ყველაფერი ამქვეყნიურისგან და
მარადისობით ცხოვრება. თუმცა მე ვფიქრობ მონასტიციზმშიც არის ეს სოციოპოლიტიკური გაზომილებაც, იმიტომ რომ არ არის გამორიცხული რომ მონასტრებმა რეალურად იმოქმედეს რაცა ისტორიული ფერმენტის როლი შეასრულეს ევროპისთვის, ნუ ევროპის ქრისტიანული სამყაროსთვის, იმიტომ რომ მონასტრები ქმნიდნენ პრეცედენტს, რომ შენ შეგეძლო სახარება გეცხორა მიწაზეც. არ ვიცი, სახარება მიღმიერი ტექსტი კი არ არის, არა, იქ რა წერია, შეიძლება მათ მისი ულტიმატური პრაქტიცირება მიწაზეც და მერე შეიძლება ეს ქმნის რაც განცდას, რომ თუ იქ ეს შესაძლებელია, რატო არ შეიძლება ეს გადმოიტანოთ სოციოპოლიტიკურზეც. აკად შემოვიტანოთ. ანუ შეიძლება მონასტრებმა ძალიან შესასწავლია ეს საკითხი, რა როლი ითამაშეს მონასტრებმა ევროპის განვითარებაში. ну თვითონ ფაქტით რომ მარტო წიგში კი არ არის ეს იდეალური ფორმები. არა ეს იდეალური ფორმები აგერ ჩვენ გვერდით არის. აი ფთაზე აქ მონასტერია და ეგრე იქცევიან. ოღონდ მიუძღვნეს თავი ასე მოქცევას. მაშინ რატომ არ შეიძლება ის რაღაცნაირად დამოხტოს ისტორიული ვითარებაც? არ იყოს გავრებულ გახლეჩილ საყარაში არ ცხოვრობენ. როგორც ეს დაძაბულობა იქნება. თან საინტერესოა არისტოტელესა კი თვითონ პრაქტიცირებაც რაღაცებს ლაპარაკობს, მაგრამ რაღაცა წინააღმდეგობებში واردება არისტოტელე ამ თავისი ძალიან პრაქტიკული მიდგომით. არისტოტელე ამბობს, რომ ქალაქმა უნდა ჩამოყალიბოს კარგი ადამიანი, ხო? ქალაქის კანონებმა, წესებმა, კარგი მოქალაქე. კარგი მოქალაქე ვინაა? ნამდვილი მოქალაქე ისა, ვინც ბოლო-ბოლო თავის სიცოცხლესაც წირავს ქალაქის თავისუფლებას. შენ ვერ ჩაითვლები ჯერ კიდევ დასრულ მოქალაქედ, ნამდვილ კაცად, თუ გადიხარ პოზიციაზე, სამხედრო პოზიციაზე და მიხვდები ის რომ შენი პირადი უკდავება არ არსებობს. შენ მაინც უნდა გქონდეს ჩვევა, რომ იმენა არ ვიცი, შეიძლება სირცხვილის გამო ეს ჩვევა, რომ იმენა გრცხვენოდეს, რომ შენ შეგეშინდა. შენ აი თუნდაც ამ სირცხვილის გამო ბოლომდე რჩევი პოზიციაზე, იბძვი ვაჟკაცურად და ვერც კი უკვე ჩვევაში გადასულის, რომ შენ ჯობია მოკვდე ბრძოლისველზე, ვიდრე შენი ქალაქი ნახო დამონებული. ამიტომ ეს ჩვევაში გაქრო, შენ შენი ქალაქის თავისუფლებისთვის სიცოცხლეს რისკავ თუ ეს საჭიროა. ეს არ არის უგუნური მრისკველობა, თავზე ხელაღებული, არა თუ მოითხოვა სიტუაცია, რომ აი ან ქალაქის თავისუფლება, ან შენ სიცოცხლე. არისტოტელე ამბობს, რომ აი ჩვევაში უნდა კონდეს ადამიანს დიცლოვან მეგალოფსიხოს ადამიანს, რომ თავისი თავი დათოს ქალაქისთვის. კი ბატონო, მაგრამ მეორე ხრი არისტოტელე ლაპარაკობს, რომ ქალაქის მდგრადობას და ის განაპირობებს საშუალო ფენა. საშუალო ფენა არის, იმიტომ საშუალო ფენა არის ის, ვინც საშუალო სიმძირე ვისაც აქვს. საშუალო ფენა არის ის, ვინც ვერ მოისყიდი. შენ მოისყიდი ძალიან დიდარს, ოლიგარქს მოისყიდი, იმიტომ რომ ოლიგარქი ძალიან დიდარი და ბევრი აქვს დასაკარგი. ამიტომ მისი დამორჩილება ადვილია. ტირანი მოვა და ეთყვის ოლიგარქს, რომ იცი რა შენ ხა დამემორჩილე მე ყველაფერში თუ არა და აი ამ ბიზნესს აგართო, ამას აგართო. ამიტომ დიდარი ემორჩილება ადვილად, ადვილი მოსადრეკია მდიდარი. ძალიან ღარიბიც ადვილად მოსადრეკი არის. ტირანის მიერ. ამიტომ ტირანია კი პოლიტეია არ არის, ტირანი არ არის ქალაქი. მაგრამ ტირანის წინააღმდეგ ანტიდოტი არის საშუალო ფენა, ვინც თვითონ დააგროვა ეს ფული თავისი შრომით, თავისი და საშუალო ბურჟუაზია, ასე ვთქვა, რა საშუალოა თავის იმდრიაკ და ვერც მოისყიდი, ვერ მოისყიდი, ვერ შეაშინებ. იმიტომ თავისი ფული აქვს, შენგან არაფერი არ აქვს რაღაცა და ბევრი დასაკარგიც არ აქვს და ბატონო, ის უფრო მეტი მეტად მომდა მისაღები არის ადგილი კიდევ უფრო მეტი მაგაზები ტიპი. ხო, მაგრამ აი საინტერესოა რომ საშუალო ფენის მორალი არ არის მეგალოფსიხოსის მორალი. საშუალო ფენის მორალი უფრო დაბალი მორალი არის. გამოდის არისტოტელესთან ქალაქის მდგრადობა, რომელიც უნდა დაბადოს ეს მეგალოფსიხოს დიცულოვანი ადამიანები, აგებული არის არადიცულოვან საშუალო ფენაზე. ეს არჩევნებს მიდლ კლასი იქნება, ხო, რეალურად. ხო, და ეს მიდლ კლასი არ არის საუკეთესო ადამიანი. გამოდის ქალაქი, რომელიც უნდა დაბადოს საუკეთესო ადამიანები, აგებული არის არასაუკეთესო ადამიანებზე და ეს არასაუკეთესო ადამიანების ფენა თუ არ იქნება, ქალაქის მდგრადობა არ იქნება ემპირიული, რეალური ქალაქის გრადობა არ იქნება. დაბალი მორალი რატო ექნება? იმიტომ რომ ეს ბურჟუაზიას არა აქვს ძალიან ამაღლებული, აქ აქილევსები არ არიან ბურჟუაზი, ამ საშუალო ფენაში აქილევსები არ არიან. აქილევსი არისტოკრატია. ხო, თავისუფლები არიან. კი, თავისუფლები არიან, მაგრამ მორალი აქვს, შენ თუ ვერ იყიდი მაგათ, შენ თუ მაგათზე გავლენას ვერ მოახდენ, იმი და ანუ თვითონ თავისუფალი ნება, რაც კარნახობს და თუ რაღაც მორალი აქვს, პირიქით იმას ვერ. კი, მაგრამ არ არის ისეთი თავგამოდებული გმირი და რაღაცა არ არის. ის თავი, კი, თავისი მდგრადობა აქვს, თავისი რაც საშუალო მორალი აქვს რაღაცა, მაგრამ ისეთი ამაღლებული როგორც დიდ გმირს და რაღაცა სამაგალითო
მოქალაქეს ვისაც ზეგს დაუდგან, ზეგს ვერცეთ ეგეს ვერ დაუდგან. ანუ რატო ის არ შეიძლება რომ თქვათ ის ვაშკაცი იყოს და გმირი იყოს, მაინც და მაინც მდიდარი უნდა იყოს გმირი, მაგ ლოგიკაში. არისტოკრატი უნდა იყოს გმირი, იმიტომ რომ არისტოკრატს უნდა კონდეს ისეთი მოცალეობის სივრცე, სადაც ძალიან ბევრს ფიქრობს რა არის ღირსება. და უფრო მეტად ავითარებდეს თავისთავადში ამ ღირსების ფორმებში. ანუ იმას ბევრი ფული ბევრია, ამიტომ დროც ბევრია, სპეციფიკა არის. ანუ დროც ბევრი ხო? არისტოკრატს იმდენი ფული აქვს, არ ჭირდება როგორც საშუალო ფენას ყოველდღიური შრომა და რაღაცა და დაუშვათ 8 საათი შრომა რაღაც ის რომ მე ერთ საათ დაჯდეს რაღაცა იყიდოს. ლოგიკაში არ მიყვები მე ვაფიქრე. ხო? მაგ ლოგიკაში არ. არისტოტელე ფიქრობს რომ აი სიმდრის მიზანი, სიმდრის მიზანი არის რომ იმდენი ქონდა ქონდეს სიმდრე რომ არც ზედმეტი საზონები გაგიჩინოს სიმდრე. ბილ გეიცი უბედური ადამიანი არისტოტელესთვის და ცუკერბერგი კი იციციანი და ატრიალებენ ყველაფერს, მაგრამ იმდენად ცოტა აქვს შეზღუდული აქვს თავისუფალი და თავის ღირსებაზე ფიქრისთვის, ფილოსოფიური დაფიქრებისთვის, ადამიანის არსებობის სიღრმეს იმის რაღაცა დაკარგულები არიან ეს ხალხი. ანუ თუნდაც დიდი ცუსტი რა მოვიდეს, დიდი ზომა შევანერვე მოიშავოს. ხო. ხარო, ეს ძალიან დიდები დაკარგულები არიან. მაგრამ ძალიან ღარიბებიც დაკარგულები არიან, იმიტომ რომ ისინი მარტო იმას ფიქრობენ, აი დღიური პური როგორი შეონ და რაღაცა და ვერ ავითარებენ და პირიქით ის ვინცა ზომიერად მდიდარი ის ყიდულობს ამითი თავისუფალ დროს, ასე ვთქვათ, ყიდულობს თავისუფალ დროს და მთელი ცხოვრებას ისე აწყობს ამ თავის სიმდრით, რომ მეტი იფიქროს ფილოსოფიაზე, ადამიანის დანიშნულებაზე, ღირსებაზე. ესეთები არ არიან საშუალო ფენა, ესეთები არიან არისტოკრატები. ანუ აქილევსები არისტოკრატებს შორის იჩეკებიან. მაგრამ არისტოტელე აქ წინააღმდეგობაში მოდის თქოს, რომ თავისი ქალაქი არ არის აღებული საუკეთესოზე, ქალაქი არის აღებული რაღაც საშუალო მორალზე. ну реалурац ту гадарченისთვის ფიცევს ბრძოლა ფიზიკური გადარჩენისთვის ხო ყოველთა არ იქნება დროისთვის რომ ამალ იდეატები ხო ხო ეგ ძალიან ღარიბები მაგრამ აკაც როცა დაუშვათ საშუალო ფენა ხარ იქაც შენ გაქვს შენი ჩოვლებრი ბურგერული ასე ვთქვათ მორალი და ზედმეც არ ფიქრობ ეხა წმინდა ფრანცის ასეზელი არ გამოდის იქიდან ბურგერიდან დაუშვათ ხო მაგრამ რაღაც ასეთი ატყორცნილი ხასიათები აიქ არ არის არისტოკრატებში ეს ატყორცნილი ხასიათები არიან. ვარსკვლავები რა, ვარსკვლავები იქ არიბადებიან საშუალო ფენაში. არის ნუ ეს არისტოტელეს აზრი და რაღაც გარკვეული წინააღმდეგობა არის ამიტომ მის პოლიტიკურ თეორიაში. თვითონ საუკეთესო ადამიანი უნდა დაბადოს ქალაქმა, მაგრამ ქალაქის ბრადობა არ არის საუკეთესოებზე დამოკიდებული. ეს პლატონ დარწმუნდეს კამათი დღესაც ძალიან მნიშვნელოვანია ყველა პოლიტიკისთვის, რაღაც საქართველოსაც მნიშვნელოვანია. რა უნდა იფიქროს ნებისმიერ პოლიტიკოსმა ალბათ რომ აი რა შემიძლია გავაკეთო პრაგმატული უნდა იყოს არა რომანტიკოსი ვერ იქნება მაგრამ მარტო პრაგმატული თუ იქნა ჩაიკეტება ერთ წრეზე ტრიალში ან რაღაცა ატყორცნილი მიზანიც უნდა კონდეს რომანტიკული ამგაგებით ხო რომ აი მისწრაფება მაგ რაღაც უფრო მეტისკენ ვიდრე ვარ და აი რა ვიცი ევროპაში შესვლა ჩვენთვის ეს ხო არის რაღაცა რომ მისწრაფება ის ხედავთ რამდენი დაბრკოლებაა მაგრამ აი ევროკავშირის დროშა მაინც დაჭობილი გვაქვს ჩვენი დროშის გვერდით. რაც ევროპელებს აცინებს რა არის ევროკავშირის წევრები ხო არა ხარ და რატო გქოთ ევროკავშირის დროშა? არავის არა, არც ერთ სახელმწიფოს არ აქვს ეს. აი მითხარით სახელმწიფო როდესაც ევროკავშირის დროშა აქვს, თავის დროშის გვერდით, თუ ის ევროკავშირის წევრი არა, ერთ-ერთი საქართველოს მთელ სოფლიოში. და საქართველოს ეს არა, რაც პლატონური იდეა იქეთ გვინდა ხო? ჩვენ არ გვინდა, აღარ გვინდა დაბრუნება საბჭოთა რაღაცა სტრუქტურებში და რაღაცა და არ გვინდა ამ რაღაცა ასე ძველი რაღაც ინერციით იმინერციდან გამოსვლა გვინდა ესა სიმბოლო რომ აი ამ აქედან გამოსვლა გვინდა ეს ჩვენი პათოსი დისტანციის ასე თქო და მეორე მომენტია ხა რაღაც პრაგმატიზმიცაა საჭირო ხო იცი რა ძალებთან გაკურთიერთობა დაუშვათ რუსეთის ის სწორედ შეაფასო მისი სამხედრო ძალა და რაღაც ყველაფერი ეს აი პრაგმატული პრაქტიკული არისტოტელური და პლატონური მისრაფებითი რაღაცა ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ამავე დროს ფიქრი იმაზე, რომ შენი პოლიტიკური მეობა და შენი ადამიანური დანიშნულება, ადამიანური მეობა, ყოველთვის თანხმედრაში შეიძლება არ იყოს ეს ორი ერთმანეთთან. ისე რომ არისტოტელესთან დაუშვათ, არა თანხმედრაში მისი საბოლოო მიზანი თვითონ პოლიტიკის და კაი ადამიანის შექმნას, მაგრამ მე რე ჭირდება საშუალო ფენა, რომ ეგეთი საუკეთესო ადამიანები არ შეიძლება არ იყვნენ და ეგრეც უნდა გაგძლდეს მაშინ. აი ეს მომენტი
ჩემი პოლიტიკური მეობა და ჩემი ადამიანური მეობა იქიდანაც არის, რომ ეს თეორიული აზროვნება უფრო მნიშვნელოვანია და ღირებული, ვიდრე ნებისმიერი სხვა ტიპის აზროვნება და შეიძლება ადამიანი შეიკეტოს თავის თავში და აღმოაჩინოს, რომ ეს წესები, კანონები, თუნდაც ეროვნული ინტერესები არ არის გამომხატველი მისი ადამიანური ღირსების სრულყოფილად და შეიძლება მისი წარმოდგენა ღირსებაზე და მისი ახვა ღირსების კონფლიქტიც კი მოვიდეს იმასთან, რაც მის სახელმწიფოში მიღებულია წესად და ან თუნდაც ეროვნულ ინტერესად. და ესეთი აღწერილიც არის, ესეთი შემთხვევებია რა. ვაჟებშაველა ლაიტმოტივური თემა აქვს ეს მაგალითად. ამიტომ ეს ბევრ ამაზე გაფიქრებს, ხო? ეს მიღმიერება არის თუ არა ჩვენში მიღმიერი წერტილი, როგორც პლატონი ამბობს, რომ ჩვენ ვართ სხვა სამშობლო გვაქვს, იდეალური სამშობლო, რომელიც არც საქართველო, არც სომხეთი, არც არაფერი, ეს არ დაიყვანება ამაზე, რა ტრანსცენდენტული რაღაცით ვარ დამოხტულები ჩვენ, რომელიც თარგმანებადია ყველა ერის და ყველა ქვეყნის ენაზე და ნამდვილი სამშობლო ისაა პირველ რიგში. ან როგორც არისტოტელე იტყვის, რომ ყველაზე მეტად მნიშვნელოვანი ცხოვრების წესი არის ღვთიური წესი, ცხოვრების, რაც არის ყველაზე მეტად მიახლოება ნოესის ნოესეოს, აი ფიქრის ფიქრთან, ამ ღვთიურ ინტელექტთან, როცა შენ აი იმის დამოხტული ფიქრობ თელ სამყაროზე, მათ შორის შენ ქალაქზეც. აი ზოგად კაცობრიული განზომილება, რომელიც რაღაცნაირად ამოგგლეჩ შენი კონკრეტული კონტექსტიდან. აი ეს მომენტი. მე მგონი ესეც ძალიან თანამედროვე არის, იმიტომ რომ არ შეიძლება თითოეულ ადამიანს არ იგზნოს გარკვეული დაეჭება მაინც, რომ ყველაფერი მართალია, რაც ჩემი ქვეყანა აკეთებს და უშოთ, რაც ჩემი ქვეყნის კანონებშია მიღებული ან კონსტიტუციაში, ან რაც ჩემი ქვეყნის ვნებით ეროვნულ ინტერესში არის, რა ვნებაშიც ყველანი მონაწილეობენ, იქ ეს ვნებაც არ არის გამართლებული და უშოთ. ამიტომ ეს გარკვეული მარტოობის და ავტონომიის ფიქრი ადამიანს თუნდაც თავისი ქვეყნისგან შეიძლება ეს ქონდეს. აუცილებელია ეს ფილოსოფიური განმარტოების წერტილი. ეს არ ნიშნავს, რომ შენ რენეგატი იქნებიან რაღაცა სარეველა თუ რა ვიცი, ამოგლეჯილი. პირიქით, ესეთი ხალხი ხდება ყველაზე მნიშვნელოვანი თავისივე ერისთვის. ანუ ზუსტად მომწოდა რომ ამ ეს დაპირისპირება მათ პოლიტიკურ ცხოვრებისთვის არ არის, ადამიანის განვითარებისთვისაც მნიშვნელოვანია ალბათ. ანუ სწორებას თუ აკეთებ იდეალურთან, ნიშნავს იმას, რომ მე უნდა ვაჯობო ჩემს თავს ყოველთვის. ხო, გარკვეულ ჩემ შეზუდო, ხო მე აი ვაჟებშაო რამოს, რომ პატრიოტიზმი კოსმოპოლიტიზმი, ხო ის კი არამოს კოსმოპოლიტიზმი არასწორია, ის კი არ აგინებს კოსმოპოლიტიზმს. აუ სწორ პატრიოტიზმი არის გრძნობიტი გულის ამბავია და არ შეიძლება კოსმოპოლიტიზმის სახელით აი ეს გრძნობიტი გულის ამბავი გაუნადგურო ადამიანს. მაგრამ ამ დროს ამბობს, რომ კოსმოპოლიტიზმი გონების საქმე არის. გონების საქმე რა შეიძლება იყოს, რომ ეს გულის და გრძნობადი უნდა გონების შუქსაც დაინახო. არა, ის იმან კი არ ალაგმოს ეს, ის ებრძვის იმ კოსმოპოლიტებს, რომელიც არასწორად კოსმოპოლიტები არიან. ვაჟა კი ამბობს, რომ ნამდვილი კოსმოპოლიტიზმი არის, რომ შენ ამ ეროვნულიდან ამაღლდები აი ისეთ ზოგად კაცობრიულ ხედვამდე, ისე რომ ეს შენი სიყვარული ეროვნულის მიმართ ამითი არ იჩაგრება. თუმცა ის ამბობს ამავე დროს, რომ ეს ზოგად კაცობრიული არის გონების შუქი, რომელთაც რაღაცნაირად უნდა დაინახოს შენი გზნობებიც. იმიტომ რომ გზნობები, რომელიც აღარ ხედავენ თავის თავს ამ კოსმოპოლიტიზმის გონების შუქზე, შეიძლება შოვინიზმად იქცეს. შენ სხვას აღარ დაუფასო ეს გზნობები და რაცა ამ არ ვიცი იერიში მიიტანო სხვის მსგავს გზნობებზე. აი გავჩერდები და დავლევი თქვენს კიდე კითხვებით წავიდა ხო, რაცა არ იყოს ფორმალურად და გაწყვეტების ხო და ძალიან კარგი იყო და ეხა უკვე თქვენს უფრო ფორმალურად ასე ვთქვათ კითხვა-პასუხის რეჟიმში გადავიდეთ. ანუ თქვით რომ პლატონური რაღაცები არის არისტოტელესთანაც. აუცილებლად, იმიტომ რომ თუნდაც ის რომ პლატონ არისტოტელესთანაც შემეცნების საგანი, ბოლო-ბოლო ეპისტოლე შემეცნების საგანი, კონკრეტული ცხენი კი არ არის, მაინც ცხენობა არის. ანუ ევდაიმონისტური გაგება რამდენად ვთქვათ? დევტერაული, აი მეორე უსია არის, რასაც ჩვენ ფილოსოფიის შემეცნების საგნად აცხადებთ, თორე უცეფალი იცვლება ყოველ დღეს. მაგრამ შენ ცხენობა გაინტერესებს, ცხენის ფუნქცია. რა თქმა უნდა, ცხენის ფუნქცია ცხენისგან დამოკიდებულად არ არსებობს, მაგრამ შემეცნებელი ფილოსოფოსი, მეცნიერი იკვლევს ცხენის ფუნქციას, ცხენობას, ან დევტერაუსიას, პლატონთან იდეალური არის. ისევე როგორც არისტოტელესთანაც პირველ საწყისი
არ არის მატერიალური. პლატონთან სიკეთის იდეა არის, კი ბატონო, სიკეთე არის, ან და ეს იდეალური ფორმები. არისტოტელესთანაც უძრავი მამოძრავებელი ეს ნოესის ნოესეოს ფიქრის ფიქრი. არაფერი მატერიალური არ არის, მატერიალური ნიშნავს პოტენციას. იმასთან პოტენცია თუ არ არის, ის თლიანად უხილავი არის, თლიანად ზეგზნობადია, თლიანად გონიცაცტომი არის. ანუ არისტოტელესთანაც ეს პირველ საწყისი ძალიან პლატონურია ამ გაგებით. ულარიყო 20 წელი მის მოწაფე. თქვენ სწორად ახსენეთ ის საკითხი, რომ ანუ ეს ტრანსცენდენტური განაპირობა პლატონის ცხოვრების წესმა და მისმა შეგრძნებამ. პლატონის შოკმა შეიძლება რომ პლატონის შოკმა რომ სოკრატე მოკლეს. და ის იბრძოდა იმ საძაგლობის წინააღმდეგ, ის რელატივიზმის წინააღმდეგ და ამ რელატივიზმის წინააღმდეგ ბრძოლაში ავიდა ისეთ მწერვალებზე. სადაც აი ის გააკაშკაშა ის ვარსკვლავები. რომელსაც ვერაფერი ვერ მოერევა. ამიტომ მისი ეს სლოგანი რომ ვინც გეომეტრია რა აქ მშემოვა არის ყველა რელატივისტების მკვლელი ასე ვთქვათ. არ აქ აბსოლუტურ ჭეშმარიტების თუ არ წამს და თუ არ გგონია რომ შენ დიალექტიკის გზით მიხვალ ჭეშმარიტებამდე, რომელიც იმპერატიული იქნება შენთვის და ვეღარ მოახვევ შენ საკუთარ კაპრიზს მას თავზე, აი თუ ამის არ წამს აქ მშემოვა. და ეს დიალექტიკის არისტოტელე ეგეთი იყო, ამიტომ შეუშვა და ამიტომ 20 წელი ისწავლება. არისტოტელეს ესეთი მუხტი აღარ აქვს უკვე ამის დაცვის. ანუ მოგებული ბრძოლის ბრძოლაში შედის არისტოტელე. ანუ მარტო დიალექტიკის არ იყო, დიალექტიკის სიყვარული იყო ეგ და ანუ დიალექტიკასთან ერთად რაღაც გრძნობა ჩაერთო, ხო? ეგ არის. პლატონ არის დიალექტიკის გზით შეიძლება გახვიდე ნამდვილად ნამდვილზე. და რახან დიალექტიკის გზით გახვიდე, ამიტომ შეიძლება სხვა საუხსნა როგორ გახვიდე ამაზე. ამ ნამდვილად ნამდვილზე. ხო, მაგრამ დიალექტიკა არისტოტელესაც ხო ქონდა? კი. და არანაკლები, თუმცა პლატონი ეს აზროვნებიდან დიალექტიკით გავიდა და თან რაღაცა გრძნობა დაყვებოდა მაგას, რომელმაც ტრანსცენდენტულში გადააგდო, ხო, მარტო დიალექტიკა არ იყო თუ არისტოტელესთანაც არის გარკვეული გრძნობაზე ლაპარაკი, მაგალითად აი მეტაფიზიკას იწყებს ამ ფრაზით, რომ ორექსის სამოს აპეტიტი რაღაცა მადა ცოდნისკენ. ყველა ადამიანს აქვს მადა ცოდნისკენ აპეტიტი. აქედან ხედავთ ჩვენ რომ როცა აღმოაჩენთო რაღაცას და გვიხარიაო ეს სიხარული, რა გრძნობას ის ლაპარაკობს შემეცნებით სიხარულს, მაგრამ არავითარებს ეროსის თეორიას, რომელიც პლატონთან არის. პლატონთან ეროსი არის ძალა, რომელიც ამ აკრასიას გადაგალახინებს. აკრასი არის ნებისისუსტე. შენ თუ რაღაცა ძალიან შეიყვარე, ის რომ სხვა რაღაცები ნაკლებად გინდა, სიყვარული გაიძულებს ისაკეთო მერე. ამიტომ ნეტარი ხარ პლატონთან. სიყვარულის ძალით. ანუ არისტოტელეს არ უყვარდა ისე? არისტოტელესთან არ არის აი ეს ეროსის თეორია, ხო? არისტოტელესთან ჩვეულების თეორია უფრო. შენ და ხშირად აკეთო და რასაც ხშირად აკეთებ, ის ხდები. რასაც აკეთებ, ის ხდები. ხო, ანუ იქ შეგრძნებები ვითარდება, აქ უფრო ვალდებულებები და ჩვეულებები ვითარდება. პლატონა ეს მისტიკური რაღაცა განცდა არის, რაღაცნაირი ამ მარადიულის იდეალურის. თქოს აი, არ ვიცი, ინფიცირებული არის პლატონი აი ამ მარადიული და იდეალური. არისტოტელესთან ეს ინფიცირებას არ არის, ასე. ნოსტალგია არ არის არისტოტელესთან როგორც პლატონთან. აბა. ა ზანდ დიდი სხვაობები ქონდა მე ქრისტიანობაშიც მაგალითად, ხო? ავგუსტინე პლატონისტი არის უფრო. ავგუსტინე ლაპარაკობს სულის ეგრევე უკვდავებაზე. თომა აკვინელი უფრო არისტოტელიკოსია და ის სხვანაირ თეორიას ავითარებს ადამიანის უკვდავების. ფრანცისკანელები პლატონისტები იყვნენ უფრო ამ ავგუსტინედან მოდიოდნენ, დომინიკელები უფრო არისტოტელიკოსები იყვნენ და მათ შორის დიდი კამათი იყო. ყოფილი მცდელობა ქრისტიანობა ახსენით და ბევრი მიყვებოდა ამ პლატონს ან არისტოტელეს ხო? და თუ ყოფილი მცდელობები რო აი მოდი აღვალო თქვენ ისე და ფაქსით წავით არა პლატონის და არისტოტელეს მიერ დანახული დიალექტიკით ან ლოგიკით, რომ სულიერ ფაქტი ყოფილი მცდელობა შუა საუკუნეებში ან ლექსენი ეს მამას ფიქრობდი ისა ჩვენ და რა უნდა ფაქსით ეს ლექსენი ან იმანაც ვის შეიძლება თუნდაც მაგაში რომ ლექსენ, ლექსო კავტარზე შეიძლება ის ტექსტი ხარ ის ქალაქზე. ჩემს ეს კომპონენტები ხო ყველაფერს. იცი რომ
იმის მერე რაც ქრისტიანობა თვითონ ქრისტიანული აზროვნება ჩამოყალიბდა ბერძნულ რომაულ აზროვნების კონტექსში. ამიტომ აი იმის მერე რაც ესე ჩამოყალიბდა ვინმეს რომ ამოეგლიჯა აქედან შეგნებულად თავი შეიძლება არ ვიცი პალამამს მერე გულზე რო ლაპარაკობს დაუშვათ გული როგორც სხეულის და სულის და სხეულის რაღაცა გამაერთიანებელი რაღაცა ემოციური ცენტრი ადამიანში და არ ვიცი ასე არა ნაკლებ დუალისტურად შეხედვა ადამიანის დაუშვათ სპეციალურად სიმონ ახალი ღვთისმეტყველი შეიძლება ნაკლ არა ფილოსოფიურად და ნაკლებ დუალისტურად ერთიანობაში დანახვა ადამიანის შეიძლება ეს შეგნებული მომენტები იყო ფილოსოფიის წინააღმდეგ ან ფილოსოფიის საპირისპიროდ რო დაენახათ ადამიანი. ეს არა კაპადოკიელები უფრო სულს და სხეულს იტყვიან და პალამა იტყვის უფრო გულს, რაც კარდია ხო, გულის თეორია აქვს, მაგრამ მე არა ვარ მზად ხა ამას ასე სიმისელად უპასუხო. იმიტომ ძალიან ძნელია თვითონ ესენიც მაინც უნდა დასვან ეს საკითხი. დაუშვათ ადამიანი როცა კვდება ქრისტიანობა რაღაცნაირად გამოდის პლატონისა და არისტოტელიზმ შუა, როცა ფსიქოლოგიას განიხილავ ქრისტიანობაში. ქრისტიანობას არ ქონდა შემოხს ახალი გაგება პიროვნების, რაც არც პლატონთან და არც არისტოტელესთან. მაგრამ მიუხედავად ამისა, რომ პიროვნების გაგება სრულიად ახალი არის და სხვანაირი უცხო პლატონისა და არისტოტელესთვის, ამ გაგების და მიუხედავად მაინც ეს არისტოტელური პლატონური საკითხი შემოდის. დაუშვათ, ადამიანი კვდება. ამის მერე ის და ვიცით რომ არის კვდრეთით აღდგომა. მაგრამ აი ეს ინტერიმში, როდესაც მოკვდა და სანამ კვდრეთით აღდგება ისტორიის ბოლოს, მანდ ეს ადამიანი გაქრა? თუ არისტოტელეს შეხედავ და სხეული სული იყო, სხეულის ენტელექია, ეს გაქრა ეს სული. და გამოდის აღდგომა უნდა გაიგო ასე რომ ღმერთს ახსოვს ეს ადამიანი. და მახსიერების მიხედვით აღადგენს მე უკანასკნელ დღეს, მაგრამ მანამდე ის არ იყო, არ ცნობიერი არ იყო. ესეა იეღოლები მაგალითად. იეღოლები არისტოტელიკოსები გამოდიან. მაგრამ სხვა თეორიით უფრო პლატონური დამოკიდებულებაა, რომ არა ეს კი მოკვდა სხეულით, მაგრამ ის სული არ დაიყვანება სხეულზე, ამიტომ ის პიროვნება არის. ამიტომ ის ცოდოთა შესუბუქება მუნთანაწასთანიცა რუსთაველი ამბობს. რუსთაველი პლატონისტია. იმას მიეჭრა სხეული მოკდება, სული იქნება ის სრულად ცნობიერი და თავისი ცოდვებით შეიძლება წაიღოს და თავისი და იმის შემსუბუქება შეიძლება იფიქროს ადამიანმა. ამიტომ ეს უფრო პლატონისტური მიდგომა, მაგრამ სუფთა პლატონიზმი არ გამოდის, იმიტომ რომ ესენიც იტყვია რომ კი წმინდანი დაუშვათ ეხლა ცოცხალია, მას მიმართავენ ლოცვით კათოლიკეები მართლმადიდებლები, გარდაცვლებისთვის ლოცულობენ კათოლიკეები მართლმადიდებლები, რომ ის სული არის ეხლაც, ამიტომ ლოცულობ. მაგრამ მეორე მხრივ, ისიც იცი, რომ ეს არ არის საბოლოო მდგომარეობა, იმისი ის სხეულითაც უნდა აღდგეს. ანუ პიროვნება სული და სხეული ერთად არის. ამიტომ გამოდის არისტოტელური მომენტი აქაც უნდა შემოვიდეს ისევ, რომ სული და სხეული ერთად იყოს და ცალკე სული არ უნდა განიხილოს, მარტო ანგელოზი ადამიანი არ არის. და რთული საკითხი არის და ამაზე დიდი ფიქრი არის საჭირო. ასე მზამზარულ პასუხს ვერც ნახავ ვერც თეოლოგიაში. კი, მაგრამ ამავე დროს არ კვდება სხეულთან ერთად. ტრადიციულ ქრისტიანობაში, კათოლიციში და მართლმადიდებლობაში არის ეს თეორია, იცი რომ შეიძლება არ არის ეს გამოხატული, შეიძლება ეს არ არის გამოხატული. მე არ მინახავს ეს დოქტრინალურად როგორ ვქვა, დიალექტიკურად გამოხატული. რას ნიშნავს, რომ ეს პიროვნება ნარჩუნდება და ისევ ის სული ცოცხალია სხეულის გარეშე, დიალექტიკურად ასე მსჯელობით დასაბუთებული, მე ჯერ არ მინახავს ასე. მაგრამ ლიტურგიულ და ეკლესიის ცხოვრების დონეზე ესა აპრიორული სიმართლე. ანუ მართლმადიდებლები კათოლიკები ასე ცხოვრობენ. ასე იქცევიან ლიტურგიულად. აბსურდი იქნება სხვანაირად, თუ ის აღარ არის. და მაგრამ ამის გამოხატვა ჭირდება დიალექტიკური და არის ცდელობები რა თქმა უნდა, მაგრამ შესასწავლია ეს ყველაფერი და საფიქრალია. ესა დიდი საკითხი არის, ერთ-ერთი საკითხი არის. სახარებაში ჩვენ სახარებაში მინიშნებები არის. სახარებაში არის ნუგეშინია მისი ვინც კлауშენ სხეულს და ამის მერე არაფრის ნება შენთვის არ შეუძლია.
ან პავლე ამბობსაც რაღაცას რომ მე ხა თქვენთვის აქ რო ცხოვრობ თქვენ და ქადაგებ და რაღაცა დაუშვათ ეს თქვენთვის არის კარგი სასარგებლო თუმცა მე პავლეს უფრო მეტად მინდა მოუკვდე ხა და სულ ქრისტესთან ვიყო და მისთვის სიკვდილი და ქრისტესთან ყოფნა უფრო დიდი სიხარული არის რეალურად ვიდრე მიწერი ცხოვრება ანუ ის ამბობს რომ მე პავლე კი არ გავქრები და მე არა პირიქით ეს გაქრობა კი არ არის უფრო ინტენსიური კავშირი ქრისტესთან ან პავლე ლაპარაკობს რაღაცა მისხეული ყარია მაგრამ ის უფრო ინტენსიური კავშირია ქრისტესთან რაც უნდა ანუ ის პიროვნება მთლიანად ნარჩუნდება და უფრო ინტენსიურადა ქრისტესთან ურთიერთობაში ანუ ეს არის წერია მაგრამ როგორ დიალექტიკურად ფილოსოფიურად გამოხატვა ეს პრობლემაა შეიძლება ქრისტიანმა იფიქროს რომ პასუხი მაქვს მაგრამ პასუხამდე როგორ მივიდა დიალექტიკურად ძალიან დიდი პრობლემაა აა თუ პასტორად მოხდა კიდე ნეოპლატონიკოსებში გონიშებადის ხო მე ნუ გონიერის სული კი ბატონის კი გეთქედავთ მაგრამ ნეოპლატონიშიც სული შეიძლება გაჩნია ნეოპლატონის რომელი ნეოპლატონია პლოტინურ ნეოპლატონიში სული თვითონ შეიძლება გახდეს ის გონება და სულის ნაწილი ნეოპლატონიში ყოველთვის მიმაგრებულია გონებას რაც უნდა ჩამოვარდნილი იყოს რაც ნაწილი მისი ყოველთვის გონების სფეროში ხდება პროტესტანტებთან გამახვილებული არ არის ყურადღება გარდაცვლილის სულზე ისე ევანგელისტებთან როგორც კათოლიციში და მართლმადიდებლობაში ამიტომ ის მსახურებები გარდაცვლილების სულისთვის და წმინდანებისად მიმართვა პროტესტანტებში არ არის თუმცა იმპლიციტურად იქაც არის ესეთი დამოკიდებულება რა ადამიანი არ ყდება და მერთან არის პროტესტანტებს გეტყვის რომ ის უკეთესად არის ახლა ევანგელისტი მაგალითად. ანუ არისტოტელეს არაც უხვდა რომ რაღაცა ტრანსცენდენტული იდეა არ უყარებდა ზურგს. იყო უყარებდა ზურგს ტრანსცენდენტული უძრავმაუძრებელი ტრანსცენდენტულია არისტოტელესაც. ერთადერთი ეს. მაგრამ ის თვითონ რაზე ფიქრობ ჩვენ არ შეიძლება ვიცოდეთ. ის მან ჩვენ არ გვიცის ჩვენის ის გმუხტავს და ჩვენ ფიქრის იმპულსი და ინსპირაცია ის არის და როცა ჩვენ ფილოსოფიურად ფიქრობთ ჩვენი პასიური ინტელექტი ჩართულია აქტიურ ინტელექტად ჩვენ ღმერთდებით მაგრამ მაინც ეს პასიური ინტელექტი გვდება მერე აი ათეისტმა პოეტმა ათეისტი პოეტი რო იყოს და ათეისტი პოეტი რეგაგებით ათეისტი პოეტი კი არა მორწმუნე პოეტი რომელსაც მიაჩნია რომ ღმერთი არსებობს და უკვდავია მაგრამ თვითონ ეს პოეტი არის მოკვდავი და გაქრება მაგრამ მან იცის რომ აი ეს შედევრი რო დავწერე ახლა ამ შედევრის დაწერისას ღმერთი მაწერინებდა ამას. მე მოვკვდები გავქრები, მაგრამ ეს შედევრი ღმერთთან ერთად დარჩება კაცობრიობისთვის. მაგრამ ეს უძრავმაუძრავებელი ყველასთვის უწამოს, სხვაგვარისთვისაც არის, მარტო კონკრეტულად ერთისთვის ხო არის, გამოდის ის არის, მაგრამ ეს უძრავმაუძრავებელი არისტოტელესთვის. არისტოტელესთვის ხო ის არის ყველაფრის მაუძრავებელი. კი, ის მარადიულია, კი ბატონო, ისა ყველაფრის მაუძრავებელი. ყველა მოძრაობის საწყისი უძრავია თვითონ, იმიტომ რომ სრულიად აქტუალიზებულია. საშინელი მაგნიტია, უხილავი მაგნიტია, რომელიც იზიდავს აბსოლუტ ყველაფერს. ის გამოდის მარადიული და ის გამოდის რეალურად პარიცერტენ. აა წარმოიდგინე, აქ რო იყოს ეს უძრავმაუძრავებელი და რო წარმოიდგინე, რომ საშინელი ძალა რო არის, შენ წარმოუდგენელი ძალა. რა კონკრეტული სახელი არ აქვს არისტოტელესთან უძრავმაუძრავებელს? ა ნოესის ნოესის ხან ნუს ზეძახის გონება ნუს პოიუნ მოქმედი გონება ანუ მთლიანად ამოქმედებული გონება შემოქმედი გონება პოეტიკოს შეიძლება ნუ პოიუნს უფრო ამბობს ნუს პოიუნ და ნოესის ნოესეოს ფიქრის ფიქრი და ნამდვილთან და ღმერთი ხან ახლა მერცე ზეძახის ნამდვილაც ნამდვილთან потом магиси сасули არსებობს თქვა და ჭეშმარიტება რა მაგალითად მე ვფიქრობ რომ ჭეშმარიტება არის ნუ ჭეშმარიტების ძირა სად ვინმე ამბობ და პლატონი ან მე რა ნოს ნამ ნამ თუაც ნამ ცენეთ ან ანუ თავდება ყველა ეს ნამდვილად ნამდვილი არის ამ ძიების საბოლოო შედეგი ანუ ძიების მიზანი კაი კარგი კითხვა იმიტომ რომ ეს კითხვა იმაზე ჩვენ ხვდებით თუ არა ღმერთი და ამ რთული კითხვაა იმიტომ რომ პლატონთან ეს მე ფილოსოფოსი არ არის ღმერთი მაინც რჩება ეროსი არის ღთიური დაიმონია ის თუ ღმერთი არ არის რაღაცა
ფილოსოფია ხდება ნაკლულების განცდით. ფილოსოფია ხდება მასიმაზღრესა და შიმშილს შორის. ეს ხი ხედავ იმ ჭეშმარიტს, მაგრამ ამავე დროს ხედავ, რომ შენი ახმა იმ ჭეშმარიტის ისეთი სრული არ არის, თვითონ იმ ჭეშმარიტებასთან გაიგივო თავი, ამიტომ შენი ეს ძიება რაღაცა მუხტი ყოველთვის რჩება. თუმცა ეს ჭრეტაც არსებობს აი ამ ჭეშმარიტის და გარკვეული გადატვიფრას საკუთარ სულში აი ამ ჭეშმარიტი დანახულის. და შენ რომ დაინახე ეს ჭეშმარიტი, ყველაზე დიადი რაც ამ ჭეშმარიტებაშია და ლამაზი არის კანონი. შენი ქალაქისთვის აი ეს ლამაზი კანონი დააწესო. იმიტომ ეს კანონი გაყვება ამ ქალაქს მარადიულად, ის ღთიური რაღაც დააწესე და რამდენ მილიონობით სიცოცხლეს გადაარჩეს ეს სწორი კანონი. მე მაქვს ეგეთი შეგრძნება, რომ აი ჭეშმარიტება არის, თვითონ აი ჭეშმარიტების ძიება და არასდროს არ თავდება. ძიება, მაგრამ ძიებაში ხო რაღაცას აგნებ რა რაღაცებს აგნებ რაც სასრული არა. რასაც მიაგენი ამ ჭეშმარიტების ძიებაში მედუზა გორგონა არის, რომელიც გაშეშებს. ეს ძიება იწვევს შენში ახლის იმპულს, რომ მე ამას მივაღენე, ეს ნაღდათ ესე არ და აი ამ ნაღდზე კიდე რაღაც არ ჩხდება, მე კიდევ ეძებ. მე მგონი პლატონის გახსენება ესე უნდა დაინახო, მე ფსიქოლოგიურად ალბათ აი მე გავიხსენე. რა გახსენება არის, რომ მე იმ მუხტში ვარ, რომ ეძებს ჭეშმარიტებას. გავიხსენე ეს მუხტი და მუხჩი ისევ ხჩავიგდე ჩემი თავი. ანუ მაგასაც ნაბლად. მე ვფიქრობ ესე უნდა იყოს, იმიტომ რომ სხვანაირად ეს რაღაცა გაშეშებული გახსენება არ არის ესე. აი ფსიქოლოგია ეხლაც ესეა, გაგახსენება რაღაც, აი ამ დროს ხო მაგრა დაინტერესებული ვიყავი ამითი. გავიხსენე ჩემი ინტერესი და მოდი ისევ ჩავერთვები. ეს არის შეიძლება გავშეშტი. პირიქით, ჩართული ვარ და მივდივარ აი ამ შემეცნების აი ამ მუხტის ქვეშ. ამ შემეცნების შუქის ქვეშ ვაკეთებ რაღაცას. და ესაა ძალიან დინამიური პროცესი. მედუზა გორგონა ჭეშმარიტება არ არის. ამიტომ არის ალბათ ყველაფრის პასუხი სოკრატეს პარადოქსი. ხო ადამიანმოიც ის ის არაფერი არის. არაფერი არის ის, მაგრამ არაფერი არის. სკეპტიკური ნათქვამი ეს არ არის. არაფერი არის, არის მუხტი შენც რომ ეძებო და ბევრ რაღაცას აღმოაჩენ მე. ანუ ადამიანმა იცი ის, რომ არაფერი არის ის და დანარჩენი ყველაფერი უბრალოდ სამყაროს შეცნობის განსხვავებული ვარიაციებია რა. ნუ გავს ახლა ქრისტიანობას გავს. ეძიებდე არის მარადიული ცნება ეძიებდე. მაგრამ ამ დროს არის ცნოთ ჭეშმარიტება და გაგათავისუფლება. ცნოთ და ეძიებდე ერთმანეთს არ უპირისპირდება. ამ ძიების პროცესში შენ ბევრ სიცხადეს ხედავ და ეს სიცხადე შენს იმპულსია კიდე ეძებო. არისტოტელეს ამცაკ ეს რაღაც ნათქვამი რომ ფილოსოფია იწყება გაკვირვებითო და სრულდება უფრო დიდი გაკვირვებით.